დილამ შვიდობისა ჩვენ აკვარტე პიროზე საქმიან დილას ვიწყებთ ბიზნეს მედიას გუნდი ყოველს ბარაქიან და წარმატებულ დღეს გისურვებთ ივლისში საქართველოში 1,100,000 საერთაშორისო მოგზაურის ვიზიტი შედგა ეს გასული წლის მაჩვენებელს 5.8% დაღემატება 2019 წლის 7 თვეში საქართველოდან მსოფლიოს 47 ქვეყანაში 47,200,000 ბოთლამდე ღვინოა ექსპორტირებული. ეს 2018 წლის ამავე მაჩვენებელს 4% აღემატება. აღმოსავლეთ-დასავლეთ საქართველოს დამაკავშირებელი სარკინიგზო გვირაბის მშენებლობაზე დასაქმებული მუშები გაფიცულები არიან. საქართველოს რკინიგზაკი განცხადებას ავრცელებს და დასაქმებულთა ნაწილის მოთხოვნას ხელფასის 50%-ით მატების თაობაზე არარეალისტურს და პოპულისტურსაც უწოდებს კომპანიაში აცხადებენ რომ თითოეულმა რკინიგზელმა ზედმიწევნით კარგად იცის კომპანიის ფინანსური მდგომარეობა და ამბობენ რომ სიმართლეს არ შეესაბამება ის განცხადება თითქოს 4800 რკინიგზელი გაფიცვისთვის ემზადება სემეკის და იუსტიციის სახლის ერთობლივ პროექტში დამატებითი კომუნალური მომსახურების ფარგლებში 18 კომპანია ჩაერთო. გაზარალებული 169 პირი და დაუბრუნებელი 12 მილიონ ლარამდე, ეს არის მიკროკრედიტის მფლობელების სწორედ აი ამოდენობის თანხის გაფრანგვას ედავებიან. გამოძიება მიიჩნევს, რომ საფინანსო ორგანიზაციის ხელმძღვანელთა მიერ კომპანიის და მათ ფაქტობრივ საკუთრებაში მყოფი ქონების ფიქტიური გადაფორმებები მოხდა, რათა ის უზრუნველყოფად არ ყოფილიყო გამოყენებული. Reuters-ის ინფორმაციით, პრეზიდენტ დონალდ ტრამპის მიერ ჩინეთისთვის ახალი სავაჭრო ტარიფების შემოღების ფონზე მსოფლიო ბირჟებზე ნავთობზე ფასი ეცემა. შეერთებულ შტატებში უმუშევრობა ბოლო 50 წლის განმავლობაში ერთ-ერთ ყველაზე დაბალ ნიშნულზეა, ეს დაახლოებით 3.7%-ია. ბოლივარი, ვენესუელური ეროვნული ვალუტა, ერთ კვირაში 29 ივლისიდან 4 აგვისტომდე დოლართან მიმართებით 0.15%-ით გაუფასურდა. 1 დოლარის ფასი ამშოვალეთში 8827-დან 11894 ბოლივარამდე გაიზარდა. წლის დასაწყისიდან გაუფასურების ტემპი 1767%-ს აჭარბებს თუ მიაღწია უკვე. რაღაზია გაჭარბებს თუ მიაღწია. კაი გამარჯობა ყველას. ვაგრძელებთ და უბერავთ ჩვენს ბიზნეს გადაცემებს და ვცდილობთ არ დავაკლოთ ტონუსი ეკონომიკას, რომელიც საჭიროა რომ მუდმივად იყოს ფორმაში და ხასიათზეც. სხვანაირად წარმოუდგენელი არსებობდეს განვითარების წინაპირობები. დიახ, სწორედ განვითარებისა, რომელიც ტემპთან ერთად ყველაზე მეტად გვაკლია. განვითარების დამხურჭებას ძალიან ბევრი მიზეზი აქვს, მათი უდიდესი ნაწილი სრულიად სუბიექტურია და გადაწყვეტილების მიღებთა კომპეტენციაზე გადის, ხოლო ნაწილი ობიექტურიც, რომელიც ჩვენს კონტროლს გარეთ არსებული თემები და დეტალებია, ან საგარეო ფაქტორებიც, რომელზეც ზუსტად ისე ვირხევით, როგორც ნებისმიერი შიგნით, ჩვენ შიგნით, ჩვენს ეკონომიკაში მიღებული მსხვილი გადაწყვეტილების ფონზე ან ნებისმიერი ნაწყვეტობისას. დილამშვიდობის, ამაც მოგესალმები და სწორედ აქედან გამომდინარე, ჩვენი მწუხრით და ერთგვარი შიშებით მოსაოდნე სტატისტიკაზე, განსაკუთრებით ტურიზმსა და ღვინის ექსპორტზე, სწორედ ამ მიმართულებაზე იყო დარტყმის მთავარი ეპიცენტრი, რომელიც საკმარისად აისახა ეკონომიკაზე 20 ივნისის შემდეგ. ფაქტია, რომ წინასწარი სტატისტიკური მონაცემები მაინც დამაიმედებელი გადასტურდა. და მიუხედავად ზრდის გარკვეული შენელებისა, ბაზარმა და ეკონომიკამ ორი ყველაზე რისკიანი ინდუსტრიიდან ცალსახად ზრდის მიმდინარე სტატისტიკა და პროგნოზები მოგცებულში, ეს უკვე ოფიციალურად არა რომელიმე კვლევითი ცენტრისგან ან წინასწარი პროგნოზების. აბსოლუტურად ზუსტი ფორმულირებაა, ანა, ვადასტურებ, რომ არის საუბარი საერთო ტრენდზე ზრდისა, თუმცა ზრდის ტემპი რომ არის შემცირებული და შესაბამისად არის გარკვეული კორექციები გაკეთებული მაქსის მათ შორის ექსპორტის მიმართულებითაც და ტურიზმის მიმართულებითაც ეს ფაქტია და მოდი დავდოთ სრული და ობიექტური სურათი, რახან ამ ბოლო დროს გამეცადინებული ვარ და ბოდიშებით და მადლობებით დაწყებით, რომელიც მე პირადად ვერ გამიგია წერილია თუ სიხარულია, მე დავიწყებ ღვინით. ამ დილა უთენია და ღვინის საინტერესო სტატისტიკით, ვიდრე
ამ სტუდიაში შედარებით მოგვიანებით ლევან მეხუძლად შემოგვიერთება ღვინის ეროვნული სააგენტოს ხელმძღვანელი ბოლო დეტალების გვეტყვის ღვინის ექსპორტთან და მიმდინარე ტენდენციებთან დაკავშირებით. მაშასე ღვინის ექსპორტი არის გაზრდილი 4%-ით, ხოლო ინდუსტრიიდან საერთო შემოსავლები 6%-იანი ნამატია. ეს არის ის რეალობა, რაც ჩვენ გვაქვს მიმდინარე 7 თვეში. მოდი ჩავხედოთ უფრო კონკრეტულ სტატისტიკას და კონკრეტულად ექსპორტი ქართული ღვინის რომელ სტრატეგიულ ბაზრებზია გაზრდა. რა მაგალითად შეერთებულ შტატებში ყველაზე მსხვილ ზრდას აჩვენებს 60%-იანს, მას დიდი ბრიტანეთი მოჰყვება 39%-ის ზრდით, ჩინეთში 21%-იანი ზრდა ჰქონდა და პოლონეთში 19%-იანი. ზრდა აღსანიშნავია მაგალითად ისეთ ქვეყნებში, როგორც არის საფრანგეთი, სადაც 153%-ით გაიზარდა ქართული ღვინის გატანა, ლიეტუვაში 41%-ით, მონღოლეთში 35%-ით და ბელარუსში 19%-ით. ისრაელში კი ზრდამ შეადგინა 51%. ამ სიას უკლების მიხედვით ჩავყობით, შემდეგი მოდის გერმანია 12%-ით, ესტონეთი 9%-ით, მოლდოვა რუსეთი 2%-ით, მოლდოვა 4%-ით და ნიდერლანდები 42%-ით. ჩეხეთის შემთხვევაში ზრდა იყო 42%-იანი, შვედეთის შემთხვევაში 1734%-იანი და ბულგარეთის შემთხვევაში 25%-იანი ზრდა დაფიქსირდა. ექსპორტიორი ქვეყნების ათეული კი უცვლელად რუსეთის ლიდერობით არის ამჯერადაც წარმოდგენილი. რუსეთი პირველია, მას უკრაინა მოჰყვება, შემდეგ კი არის ჩინეთი, პოლონეთი, ყაზახეთი, ბელარუსი, ლატვია, შეერთებული შტატები, ლიეტუვა და ესტონეთი. მოკლედ, შვიდთვის მონაცემებით სხვადასხვა მოცულობის ღვინის ექსპორტი 253 კომპანიამ განახორციელა საქართველოდან და მსოფლიოს 18 ქვეყანაში ექსპორტირებული არის 14.5 მილიონი ბოთლი ბრენდი, რაც 46%-ით მეტია თუ 2018 წლის იგივე პერიოდის მაჩვენებელს ავიღებთ და შევადარებთ. ბრენდის ექსპორტით მიღებულმა შემოსავალმა 31.5 მილიონი დოლარი შეადგინა, აქ ზრდა, ანუ თანხაში ზრდა უკვე ამჯერად იყო 57%. 24 ქვეყანაში ექსპორტირებული არის ჯამში 306.200 ბოთლი ჭაჭა და ექსპორტის ზრდა იყო 40%-იანი. ჭაჭის ექსპორტით მიღებულმა შემოსავალმა კი 810.200 დოლარი დააფიქსირა და ზრდა 27%-იანი იყო თანხაში გამოხატული, რა თქმა უნდა. მოდი ახლა გადავხედოთ დაპირებულ მთელ სურათს, ანუ სად არის ნეგატიური მხარეები ცალსახად პოზიტიური სტატისტიკისა. მიმდინარე წლის ივლისში საქართველოდან რუსეთში ექსპორტირებული ღვინის საერთო მოცულობა არის შემცირებული. კერძოდ, ღვინის ეროვნული სააგენტოს მონაცემებით გასულ თვეს რუსეთში ექსპორტზე 3.550.000 ბოთლი ღვინო გავიდა, 3.5 მილიონი ბოთლი. აი წარმოვიდგინოთ ეს სიტუაცია, მაგრამ უნდა ხედავდეთ სრულ სურათს, რომ წლის ანალოგიურ მაჩვენებელს ეს ყველაფერი და ეს მოცულობა თითქმის 22%-ით ჩამორჩება. კერძოდ, 2018 წლის ივლისში რუსეთში ექსპორტზე შარშან 4.5 მილიონი ბოთლი გავიდა. წლის 7 თვეში კი რუსეთთან ექსპორტის კუთხით ზრდა მაინც ფიქსირდება. კერძოდ, იანვარ-ივლისში რუსეთში ექსპორტზე 29 მილიონ ბოთლზე მეტი არის გადაზიდული, რაც 2018 წლის მონაცემს საერთო ჯამში 7 თვეს თუ დავადარებთ, მეგობრებო, აღემატება 2%-ით. და ამასთან რუსეთი კვლავ ნომერ პირველი საექსპორტო ბაზარია ქართული ღვინისთვის და შეგახსენებთ, რომ ქართული ღვინის რუსეთში ექსპორტისთვის შესაძლო აღძალვაზე ინფორმაცია რუსულმა როსპოტრებნადზორმა, ეს ვერ ვისწავლე, ვერაფრით, ეს წარმოუდგენელი დასახელება, რაღაცა უნდა შეცვალონ ამათ, გააავრცელა და მაშინ ეს უწყება წერდა, რომ ბოლო წლებში რუსეთში საქართველოდან შეტანილი ღვინის ხარისხი გაუარესდაო. ხო, ეს თუნდაც იყოს ბოლო. ცირადი ცვლილება ივლისის რეიტინგში, რომელიც ასე გამოიყურება და ისევ რეიტინგულად უნდა გაჩვენოთ მონაცემები. მოკლედ, ივლისში ყველაზე მეტი ბოთლი ღვინო რუსეთის ბაზარზეა გასული, რაც გასული წლის ანალოგიური პერიოდის მონაცემზე არის 21.8%-ით ნაკლები და ამ კლების მიუხედავად მაინც ლიდერობას ინარჩუნებს. გარდა ამისა, გასული წლის ივლისთან შედარებით ღვინის საექსპორტო ათეულში ცირადი კორექტირება მაინც და ათეულში შეერთებულმა შტატებმა და მონღოლეთმა პოზიციები დათმეს. შტატები ამ ჩამნათვალში ახლა უკვე მე-12 ადგილზეა და მონღოლეთი მე-15 ადგილზეა გადანაცვლებული. მათ ადგილას 2019 წლის ივნისში ათეულში მოლდოვეთმა მე-9 ადგილზე და იაპონია მე-10 ადგილზე შეავსეს პოზიციები. ივლისში ქართული ღვინის საექსპორტო ბაზრების ათეული ჯამურად ასეთ სურათს გვაძლევს. ლიდერი რუსეთია 3.5 მილიონი ბოთლით, მას ბევრად ჩამორჩება მეორე ადგილზე მყოფი უკრაინა
მილიონ 140816 ბოთლით, შემდეგი ჩინეთია, რომელიც მილიონსაც ვერ აღწევს, პოლონეთი, ყაზახეთი, ლატვია, ბელორუსია, ლიტვა, მოლდავეთი და იაპონია. ათეულს მოკლედ 41906 ბოთლი ღვინით ასრულებს იაპონიის ბაზარი. ეს დასახება ღვინოს. Да, ახლა კიდევ ერთი რეიტინგი ამჯერად ტურიზმზე, ის აი ესე გამოიყურება, შედარებით განახლებული მონაცემებით, რომელიც ეკონომიკის სამინისტროს ტურიზმის ეროვნულმა ადმინისტრაციამ შინაგან საქმეთა სამინისტროს მასალებზე დაყრდნობით მოამზადა დაინტერესებული პირებისთვის და სტატისტიკოსებისთვის. ემბარგოს მიუხედავად ივლისში საქართველოში უფრო მეტი უცხოელი ვიზიტორი არის შემოსული ვიდრე 2018 წლის ანალოგიურ პერიოდში. მთლიანობაში, გასული თვის განმავლობაში საქართველოს საზღვარი თითქმის 1,100,000 ადამიანმა გადმოკვეთა. ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის მიერ გუშინ გამოქვეყნებული ანგარიშიდან ასევე ირკვევა, რომ ივლისში ქვეყანაში შემოსული რუსი ვიზიტორების რაოდენობა არის 6.4% შემცირებული. აზერბაიჯანთან დაკავშირებით არის ცალსახა ზრდა, თითქმის კი არა 13%-იანი, აი ხა ნახავთ გრაფიკაზე. რუსეთი როგორც მოგახსენეთ, ეს არის 159,000 ვიზიტორი და ეს არის 6.4%-იანი კლება. თურქეთი ასევე ზრდა არის, თითქმის 10%-იანი. მეზობელი სომხეთიდან 3%-ზე მეტი ტურისტი არის შემოსული. არარეზიდენტები, ანუ საუბარია საქართველოს ქართველები, მაგრამ არარეზიდენტები, ეს არის 40,000-ზე მეტი, 5%-ით მეტი ჩამოვიდნენ. უკრაინა 18%-იანი ზრდა გახლავთ, საუდის არაბეთი 42%-იანი, ისრაელი 15.5%, ირანი 60%-იანი ზრდა, ყაზახეთი ასევე ზრდა არის 28.5%-იანი. 2019 წლის 7 თვეში ვიზიტორების საერთო რაოდენობა თითქმის აღწევს 5 მილიონს, ეს არის 4.971,000, მაგრამ ჯამურად აქ ნამატი გვაქვს 7.8%, რაც ასევე რეკორდული მაჩვენებელია წინა წელთან შედარებით, რადგან საერთო ნამატი 7.8% საკმაოდ შთამბეჭდავად გამოიყურება. თუმცა მაინც უკვე უფრო მნიშვნელოვანია. რეალურად პროცენტულმა მაჩვენებელმა შეიძლება იკლო ზრდის ნაწილში, მაგრამ რიცხვებით მივიღეთ მაინც უფრო მეტი. და შენს აპირებდი გიორგი, მე მგონი გეთქვა, რომ მნიშვნელოვანია თანხა, რომელიც ამ ყველაფრიდან მივიღოთ, იმიტომ რომ არ შე პროცენტი და არც ადამიანების რაოდენობა ჩვენს თავ მიზანს არ განსაზღვრავს. და ეხლა უნდა დავითვალოთ, რამდენი იყო შემოსავალი ქვეყანაში ვიზიტორების მხრიდან. სურათი კი აი ასეთ ფონს გვაძლევს. 4.900,000 ადამიანი და საქართველოში, რომლებმაც 24 საათზე მეტი დრო გაატარეს, იყო 2.700,000 ვიზიტორი, ანუ ის ტურისტი და 2.700,000 ადამიანი 24 საათზე მეტ ხანს გაჩერდა და ეს წინა წელთან შედარებით არის 8%-ით მეტი. საერთაშორისო კლასიფიკაციის მიხედვით ტურისტებად სწორედ ის ვიზიტორები ითვლებიან, ვინც ქვეყანაში ერთ დღეზე მეტი რჩებიან და ქვეყნის მომსახურების სექტორს, რესტორნებს, სასტუმროებს, რა ვიცი, სხვადასხვა მიმართულებით ქვეყანაში სხვადასხვა ინფრასტრუქტურას იყენებენ. ტურიზმის ადმინისტრაციამ შესაბამისად მათმა მონაცემებმა ასეთი სურათი მოგცა, რომ ტურისტებმა ქვეყანაში იანვარ-ივლისში 1,900,000,000 დახარჯეს და 2018 წელს თუ შევადარებთ ამ დანახარჯებს და არა ადამიანების რაოდენობას, დანახარჯიც არის 7%-ით გაზრდილი. შესაბამისად, ტურისტული ემბარგოს მიუხედავად, ტურიზმის სექტორის შემოსავლები მაინც მზარდ ტენდენციას აფიქსირებს ამ წლის პირველ ნახევარში და მოთ ახლა მოუსმინოთ ტურიზმის ადმინისტრაციის ხელმძღვანელს პროგნოზებთან და რეალობასთან დაკავშირებით. ივლისში ჩვენი გათვლა მანამ სანამ ივნისის რეალობა დადგებოდა იყო, რომ ივლისი იქნებოდა რეკორდული მაჩვენებელი ჩვენი ქვეყნისთვის და ორი ციფრა, ასე ვთქვათ, ზრდის ტემპით, მიუხედავად ამისა და იქიდან გამომდინარე, რომ ნათელია, რომ ზრდის ტემპი შენელებულია, პოზიტიური მხარე არის ის, რომ ჩვენ ზრდაში ვართ ჯამურად, როგორც ინდუსტრია. ჩვენი, რა თქმა უნდა, მთავარი გამოწვევა იყო ის, რომ დაგვეძლია ქვეყნის უსაფრთხოების კითხვები და აქედან გამომდინარე განსაკუთრებული სამუშაო პროცესი, რომელიც ჩატარდა ეკონომიკის სამინისტროს ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ზოგადად ყველა სახელმწიფო უწყების და ჩვენ ძალიან მადლობლები ვართ დიპლომატიური კორპუსის, ის იყო უმნიშვნელოვანესი, რომ ჩვენ ხაზი გაგვესვა, რომ საქართველოში არავითარი უსაფრთხოების კითხვის ნიშნები არ დგას.
მაგრამ ამ თემას გაცემის ბოლოს აუცილებლად მიუბრუნდებით სამწუხაროდ მარიამ ქროიშვილი ჩვენთან ერთად არ იქნება მიუხედავად არსებული პირობისა, მაგრამ აი ეს იდეა მოიძესა და მის სტუმართან ერთად გავშლით ამ სტატისტიკას, მის ვთქვათ ყველაზე საინტერესო აქცენტებს და ვისაუბრებთ იმ პოზიტივზე თუ ნეგატივზე, რაც ამ ტურისტული ემბარგოს ფონზე საქართველოში ტურისტულ სექტორს პირველი შვეთვის განმავლობაში თანახლდა. იდეაში მთავარი რაც შეგვიძლია ჩვენ რეზუმირების სახით გავაკეთოთ, ვიდრე ჩვენი ანალიტიკოსები საბოლოოდ გადაამუშავებენ განახლებულ მონაცემებს, გახლავთ ის, რომ რუსეთის მიერ დაწესებული ავიაემბარგოს ხარჯზე და ამაზე გაცილებით მძიმე, როგორც გითხარით, გახლავთ მათ მიერ გაკეთებული პოლიტიკური განცხადებები, ფაქტია ეს ორ ძირითად მიმართულებაზე აისახა ყველაზე დრამატულად, რაც მოსაოდნელი იყო. პირდაპირ აისახა ტურიზმზე და ირიბად ღვინის ინდუსტრიაზე 22%-იანი დანაკლისი, რაც ჩვენ ექსპორტიდან გამომდინარე გვაქვს რუსეთის ფედერაციაში გადაზიდული ღვინის რაოდენობის და მოცულობების მიხედვით, ამას ცალსახად ასევე ემატება რუსი ვიზიტორების კლება, თუმცა აქ არის უმნიშვნელოვანესი თემა ხაზგასასმელი, რომ საერთო ჯამში ზრდის ტენდენცია არის შენარჩუნებული, საქართველოს ეკონომიკა ინარჩუნებს იმ ზრდის ტენდენციებს, რომელიც აი ამ რთული ორთვიანი პერიოდის თავზე ყველანაირი სტატისტიკით არის გამოხატული. აქ ალბათ ლოგიკურად უნდა მომდინარეობდეს კითხვები ლარის კურსთან, სხვა თემებთან დაკავშირებით, რაზეც თავად საქართველოს მთავრობა აპელირებდა, როგორც მიზეზთა და მიზეზთა საფუძველი, თუმცა ამის დროც მოვა. ეხლა ჩვენთვის უმნიშვნელოვანესია, რომ ის ტენდენცია ზრდისა ეკონომიკამ შეინარჩუნოს და ეს ყველაფერი, ასე ვთქვათ, გაგრძელდეს შვიდ რეჟიმში. შვიდ რეჟიმში და ასე ვთქვათ, ყველაზე მნიშვნელოვანი მაინც ის არის, რომ ჩვენ რეალურად შევძლოთ განსაკუთრებით ჩავიზღვისპირეთში იმ ადამიანებისთვის მხარდაჭერის აღმოჩენა, რომლებსაც აღნიშნული სეზონი უმეტესწილად სწორედ ესეთი ამ ტურისტული ემბარგოს ფონზე ჩაუვარდათ. ამას რა დადებითი და უარყოფითი აქვს, ამაზე საუბარი ეხლა ზედმეტია, რადგან ადამიანებს და ჰქონდათ კონკრეტული მოლოდინები შემოსავლებთან დაკავშირებით წლევანდელ სეზონზე და ფაქტია, რომ ისინი ძალიან მძიმე ვითარებაში აღმოჩნდებიან იმ პოლიტიკური გაუგებრობიდან გამომდინარე, რომელსაც ხელისუფლებას სრულად გაუწვევს დასაბამი მისცა ჯერ კიდევ ივნისის შუა რიცხვებში ერთი კონკრეტული ვიზიტის გამო. კაი, კიდევ ერთ პოზიტიურ დინამიკაზე მინდა ახლა გადავიდე. ეს ჯობს აშკარად, ვიდრე ის დაზეპირებული ამის ნარატივი, რომელიც ახლავს თან გავრილოს და ფოცხზე ფეხის დადგმას საქართველოს ხელისუფლების მიერ. პოზიტიური დინამიკა კი ესე გამოიყურება წლის პირველ ნახევარში საქართველოს სატრანსპორტო დერეფნით 18.200.000 ტონა ტვირთი არის გადაზიდული. ეს წინა წლის ანალოგიურ მაჩვენებელს 0.2 ტონით აჭარბებს. ეკონომიკის სამინისტროს სტატისტიკას აქვეყნებს, სადაც საზღვაო ნავსადგურებში და საზღვაო ტერმინალებში გაზდვილი გადამუშავებული ტვირთების მოცულობას ადასტურებს და მან წლის პირველ 6 თვეში 8.100.000 ტონა შეადგინა, ნაცვლად გასული წლის 7.900.000-ზე. პორტებში ასევე გაზდილია კონტეინერების მოცულობაც. საანგარიშო პერიოდში პორტებმა 894.000 ტევზე მეტი კონტეინერი გადაამუშავეს, გასულ წელს კი ეს მაჩვენებელი 215.000 ტეული, ანუ ერთეული გახდა. ამავე პერიოდში ფოთის პორტმა 4.000.000 ტონა ტვირთი გადაამუშავა, ზრდა 900.000-ია. სუბსის საზღვაო ტერმინალმა 1.800.000 ტონა, ეს 400.000 ტონით არის მეტი. ბათუმის საზღვაო ნავსადგურში არის ერთადერთი შემცირება, ფლორშტები 0.3 მილიონით. და ტონაზეა საუბარი და უცვლელი რჩება გადამუშავებული ტვირთების მოცულობა ყულებში. ეს არის 700.000 ტონა წლის პირველ ნახევარში, 6 თვეში. რაც შეეხება გადამუშავებულ კონტეინერებს, ფოთის პორტმა 6 თვეში 240.000 ტეო, ანუ ერთეული კონტეინერი მიიღო, ეს ზრდა თითქმის 79.000 ტეოს შეადგენს. აქვე შემილია თქვა, რომ დანარჩენი მოცულობა ბათუმის პორტზე მოდის 54.000 თითქმის. 2018 წელს კი 2017 წელთან შედარებით საქართველოში სატრანსპორტო დარგების მიერ გადაზიდული ტვირთების მოცულობა 400.000 ტონით არის შემცირებული და 4.100.000 ტონა შეადგინა ბოლო 5 წელს. საქართველოში ტვირთბრუნვა 5.300.000 ტონა.
ტონი თარიშ შემცურებული სატრანსპორტო დარგების მიერ გადაზიდული ტვირთების მოცულობა დინამიკაში ესე გამოიყურება წლების მიხედვით 2014-ში 46 მილიონ 400 000 2015-ში 44 მილიონი 2016-ში 42 მილიონ 300 000 შემცირება გვაქვს 2017-შიც 41.5 მილიონი ტონა 2018 წელს კიდევ უფრო დრამატულად იკლებს, ნუ დრამატულად რა, 400 000 ტონით 41 და 100 000, მოკლედ ესეთ ამბებშია. ძალიან მოგვეყარეთ მე ხა რიცხვები და ციფრები. მე ძალიან ვარ ჩავეკარგოთ დილიდან ამდენდ რიცხვებში, მიუხედავად მაყურებლის საქმიანი განწყობისა და მაინც რო არავრიოთ, მუსიკალური ჩანართი მოამზადა გიორგი დილიდან. პერფორმანსი ტურისტებისათვის აღმაშენებლის გამზრიდან, ეს სანახაობა თბილისში ჩამოსული სტუმრებისათვის და საშუალებულ სეზონზე დედაქალაქში დარჩენილებისათვის ჰოლანდიურმა ქუჩის ორკესტრმა მოაწყო და მოდით ახლა ჩვენც დავდგმებთ ამ სანახაობით. სრული ვერსია არ არის, იმიტომ რომ ბევრად დიდხანს გრძელდებოდა სანახაობა. 10 წუთიანია ხო ვიდეო? ახლობით, მაგრამ არ მგონია რომ ეს ვიდეო სრული ვერსია იყოს. ამიტომ ჯობს რომ ახალ აღმაშენებელზე მიხვიდეთ პერიოდულად, იქ ეს საინტერესო ფლეშმობები ხდება. თქვენ წარმოიდგინეთ უცხოელების შესრულებით, სწორედ ჰოლანდიური ბენდი იყო თუ არ ვშდები, ვინ წარმოადგინა ეს ფლეშმობი? ამათ რა ენაღლებათ ხა? საერთოს უნდა რომ 10 წუთი გავიდეს გამოვიდეს ყავადალიოს ტიბოლთენია ყოველ წარმატებულ დღეს გისურვებთ მაგრამ კიდევ ერთი თათ მუსიკალური შესრულება არ ყოფილა თორე სანახაობა ნამდვილად შედგა საქართველოში ზაზა ფაჩულიამ თავისი პირობას ფენ your summer in georgia და თავისი მოწოდება მეგობრებზე შეასრულა დიტნოვიცკის სტუმრობა რომელიც ჩვენი საამაყო ზაზა ფაჩულიას მოწვევით ჩამოვიდა ოჯახთან ერთად დასასვენებლად ჩამოსული ნოვიცკი ზაზა ფაჩულიას აკადემიას სტუმრობდა და ბავშვების კითხვებს უპასუხა ტორტიჩს გაიჭრა და დიდი მხიარულება შედგა მოგეთ ასეთი ამბები არის ზაფხულის საშუალებო სეზონზე მაინც საქმიანად გრძელდება მათ შორის ჩვენი ძალიან მნიშვნელოვანი და საინტერესო რესპონდენტების დღესწესრიგი და ჩვენ ახლა საქმიან ეთერში დამახსოვრეთ ამინდის პროგნოზზე გააქვს რაიმე მუსიკალური ფონი შეჭრილი მუსიკალური არა მაგრამ პროგნოზი უფრო გრძელი მაქვს ვიდრე ერთ დღეიანი იქნება და მე რა თქმა უნდა დამამშვიდებელი თუ არა და არც მოგვადგა შემოდგა ჩვენთვის არა ჩვენთვის არა ნუ 40 გრადუსი სიცხის პარულისათვის და ამშვიდებელი პროგნოზი ნამდვილად არ არის. მოდი გადავხოთ ახლა ბიზნესი ახლებს და ამდის პროგნოზამდე საოცრად მივალთ National Geographic-ის მაყურებლებისათვის შავი ზღვისპირეთის სარეკლამო რგოლი გავცელდა მედია პლატფორმისათვის კი საქართველოს სამთო კურორტებზე და ეროვნულ პარკებზე პუბლიკაციების მომზადება დაიწყო. ქუთაისის აეროპორტს კრაკოვის რეისი დაემატა პირველი რეისის მგზავრებს ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტში სიმბოლური საჩუქრები ქართული ღვინო და ქართული წარმოების შირი ჩიკორი დაურიგდათ. ეროვნული ბანკის მონაცემებით დღეს 1 დოლარის ფასი 2.99 თეთრია, რაც დაახლოებით არის 8000 თეთრით გაზვირებული დოლარი, ანუ მცირედით დათმოგუში ლარმა პოზიციები. პირველად 12 წლის განმავლობაში ჩინეთის ეროვნული ვალუტა 1 ამერიკულ დოლართან მიმართებაში 7 იუანით არის გაუფასურებული და გასაჭირია მოკლედ იუანსაც. ერთი ტომარა ფქვილის ფასმა ამასობაში საქართველოში ბოლო 10-12 დღის განმავლობაში ლარის გაუფასურებიდან გამომდინარე 1-2 ლარის ფარგლებში მატება ჩვენე ჯერჯერობით შემდგომი გაძურება ალბათ არ არის სავარაუდო თუმცა ლარმა ისევ არ დაიწყო გაუფასურება ეს საქართველოს ხორბლის და ფქვილის წარმოებულთა ასოციაციის აღმასრულებელმა დირექტორმა ლევან სილაგავამ თქვა BMG-სთან და ის ამბობს რომ ვერ დაინახა ორიენტირები სტაბილური იქნებოდა თუ არა ლარის კურსი და გაგრძელდება თუ არა გაუფასურება და შესაბამისად ზუსტ პროგნოზს გრძელოდიან ის ვერ აკეთებს
სადაზღვაო სექტორი კი შრომის უსაფრთხოების კანონში დაზუსტებებს ითხოვს BMG-ის სადაზღვაო ასოციაციის ხელმძღვანელმა უთხრა, რომ არსებული სისტემა ვერ მუშაობს. შესაბამისად, ჯანდაცვის სამინისტრო ახლა მსჯელობს პირობებზე, რა პროცესი სავარაუდოდ სექტემბერში დასრულდება. ხეჩინაშვილის თქმით, მხოლოდ ერთი წინადობის ჩაწერა მოხდა, რომელიც მიუთითებდა, რომ დაზღვევა ყველას უნდა ქონოდა, თუმცა მისი შეფასებით ყველამ კაპიკიანი დაზღვევა იყიდა, რომელიც შემთხვევის დროს არაფერს არ ფარავს. ფორმალური მოთხოვნა კი შეასრულეს კომპანიებმა, რომ დაზღვევა აქვთ, ამბობს სადაზღვაო ასოციაციის ხელმძღვანელი. ადგილობრივი მნიშვნელობის ღინწვის გვერდზინეთის ტყემლოვანი საავტომობილო გზის 15.5 კილომეტრიანი მონაკვეთის მიწის ხელოვნური ნაგებობის და გზის საფარის მოწყობის სამუშაოები გრძელდება. სარეაბილიტაციო მონაკვეთი სოფელ ყინწვისის მიდამოებში იწყება და ის გრძელდება სოფელ ტყემლოვანამდე. პროექტის ღირებულება 14.5 მილიონი. გრდანის რაიონში ვეკუასა და ხიზანიშვილის ქუჩების რეაბილიტაცია გრძელდება, რომელიც ამ წლის მაისში დაიწყო და 2020 წლის იანვარში უნდა დასრულდეს. სარეაბილიტაციო სამუშაოებზე კი ჯამში დედაქალაქის ბიუჯეტიდან 11.777.716 ლარი დაიხარჯება. ამ ეტაპზე სამუშაოებს პარალელურ რეჟიმში კომპანია GVP და თბილისის მერის კონტრაქტორი კომპანია NCC აწარმოებს. საქართველოს ენერგეტიკისა და წყალმომარაგების მარეგულირებელი ეროვნული კომისიის და იუსტიციის სახლის ერთობლივ პროექტში დამატებით კომუნალური მომსახურების 18 კომპანია ჩაერთო ელექტროენერგიის, ბუნებრივი გაზის და წყალმომარაგების მომხმარებლებს. შესაბამისად, იუსტიციის სახლის ნებისმიერ ფილიალში ერთი ვიზიტით შეუძლიათ მიიღონ რამდენიმე კომუნალური მომსახურება. ბინის ყიდვის ან იჯარის შემთხვევაში კი დარეგისტრირდნენ კომუნალური კომპანიების აბონენტებად და გაახდნენ მონაცემები. ეროვნული ვალუტის სრულებამ ბიზნესის გეგმები ბევრჯერ გადააწყო. რეკორდული გაუფასურების შემდეგ კი კერძო სექტორის რამდენიმე წარმომადგენლის მხრიდან პროდუქტებისა თუ სერვისების გაძვირება დაანონსდა კიდეც. ფასების მატება თავის მხრივ ბაზარზე მოთხოვნის შემცირებას იწვევს. ეს ბიზნეს რეალურად მძიმე პრობლემის წინაშე აყენებს. ეროვნული ვალუტა, ქართული ეკონომიკა და გამოწვევები. ბიზნესის ხმა ვნახოთ საქმიანდელის ეთერში. არ ვიცი რა ნიშნულზე ავა გაცვლითი კურსი, თუმცა ჩვენი დამოკიდებულება ასეთია. ჩვენი ერთ-ერთი პროექტი დაფინანსებულია კრედიტით, რომელიც დოლარშია დენომინირებული და კურსის ცვლილების გამო გვიწევს უფრო მეტის გადახდა. წუხართ ამის გამო. გზის ინდუსტრიაში სიტუაცია არსებითად გართულებულია. იქიდან გამომდინარე, რომ ლარის კურსი ერთ-ერთი ყველაზე მთავარი მიზეზი იყო ლარის კურსი. გარდა ამისა, ძის პროდუქტების მთავარ ნედლეულის შეასყიდი ფასით გაძვირებული არის. და ეს არსებითად ურტყავს მთლიან ძის ინდუსტრიას. მომხრებელი მზად უნდა იყოს, რომ გაძვირებული ფასი გადაიხადოს ძის ნაწარმში. ხდება ძალიან მნიშვნელოვანი რაღაცა. იმპორტი ალბათ საერთოდ დავარდება 15-20%, რადგან არ იქნება ხალხი აქ, რომელსაც იმპორტირებული საქონლის ყიდვა შეუძლია, და ეს გამოიწვევს იმას, რომ ჩვენი მაღაზიების თარვები დაცარიელდება. გაძვირებას კი მოახდენთ, მაგრამ მეორე მხარე არის მყიდველთა უნარიარობა და ამიტომ ჩვენ უფრო ექსპორტს გავზრდით, იმიტომ რომ საქართველოს მოსახლეობა ახლა გეტყვით, რომ ჩვენ ყველაზე იაფი ქათმის ხორცი გვაქვს, მაგრამ ამის გაგადაგებული ხალხი ამას ვეღარ შეიძლება. უბრალოდ არ ვიცი, სიმალო გითხრათ, მოლოდინები კარგი ნამდვილად არ არის, ფიქრობ, რომ იმედი მაქვს, რომ ესეც არ გაგრძელდება. თუ გაგრძელდა, ძალიან ცუჩოდეკე პანდემიულად. განსაკუთრებით მძიმეა ხოლმე ჩვენთვის ასეთი დარტყმები. ხორბლის ფასი იზრდება იმის დამიხედვით, ანუ დოლარში ჩება იგივე, ალბათ იზრდება იმის დამიხედვით, თუ როგორც იცვლება კურსი. ანუ დღეს შეიცვლება 5 პუნქტი, დღესვე შეიცვლება ჩემი ფასი 5 პუნქტი. გამომდინარე იქედა, რომ ნავთობის ფასიც გარკვეულწილად წინათლის სტატისტიკურ მონაცემთან შედარებით თუნდაც 10% გაზრდილი არის. გაცვლითი კურსი თქვენ ნათლად ხედავთ და მომყურებელი ხედავს, რომ გაზრდილი. ამავე დროს მოგეხსენებათ, რომ ორი წლის წინ მოხდა აქციზის მომატებაც, რომელმაც გარკვეულწილად იქონია გაზრდილების თვალსაზრისითაც გარკვეული ნეგატიური ფაქტორი. საერთო ჯამში ამ შემაჯამებმა სურათმა მოგცა ის, რომ დღეს ფაქტურად საშუალო ფასი ნავთობპროდუქტებზე არის უფრო მაღალი, ვიდრე წინათლებში ეს იყო. ფიქრობ, რომ ეროვნული ბანკის ჩარევა ასევე მნიშვნელოვანი არის და ზოგადად მოლოდინების შექმნა ქვეყნის წარმოების მხრიდანაც, რომ სტაბილურობა
სტაბილურობისკენ წავიდეს ქვეყანა, უფრო მეტი სტაბილიზაცია იყოს, ინვესტიციები მოვიდეს და შესაბამისად ამან გარკვეულწილად ესეთი ფუნდამენტურად შეუქმნას ლარს საფუძველი იმისა, რომ გამყარდეს. ამიტომ არც ორი დღით გაუფასოვება და არც ორი დღით გამყარება ეს არ არის სწორი. ხა ზარალი და ციფრებზე ჯერ ადრე არის საუბარი, რა თქმა უნდა, მაგრამ ფაქტიურად ესეთი პერიოდი ჩვენ არ გვახსოვს, რომ ავტოპარკი სრულად გაჩერებული იყოს და ამ ეტაპზე იმ სეზონთან დაკავშირებითაც, ლარის რყევასთან დაკავშირებითაც სხვადასხვა კომპონენტები დაემთხვა. ამ შემთხვევაში ამ პირობებში ჩვენ ისედაც უკვე რთულ პირობებში ოპერირებთ და უკვე ლარის კურსი და საწვავის გაძვირება ჩვენთვის ისედაც ძიმე ფონს უფრო ამძიმებს და აუარესებს. და ამიტომ ზარალი იქნება, მაგრამ ამ ეტაპზე მე ვერ გიპასუხეთ კონკრეტულად რაში გამოიხატება, ციფრებში დათვლილი არ გვაქვს, მაგრამ გარკვეული ზარალი საკმაოდ სოლიდური გვექნება. ადრე რომ მირეკავდა მაგალითად დღეში 10 ადამიანი და აინტერესებდა და უნდოდა, ეხლა არავინ აღარ ეკაც, არ უნდა, ვეღარ ვყიდი, აღარ იყიდება, აღარ არის კლიენტი, აი არავის აღარ უნდა. მე მაქვს ახლა ძალიან კარგი რაღაცა აპარტამენტები გავაკეთე თქვით, მაგრამ არ იყიდით. ხალხს თუ აღარ ექნება რომ შეისყიდოს მაგისი უნარი რამე, ნუ აი რა აზრი აქვს მაშინ ან რაღაცის აშენებას ან გაკეთებას, ხო? აი ჩვენ მთავრობას უყარს ხომ თქმა ბოლოს, როცა ლაპარაკობენ პოლიტიკოსები, ამბობენ რომ წერტილი, როცა ამთავრებენ წინადადებას, აი ზუსტად წერტილია ეს ლარის კურსი ბიზნესის საქართველოსში და ეკონომიკის, ჩემი აზრით. სასაუბრო ბიზნესთან, მათ გამოწვევებს და პრობლემებზე რა თქმა უნდა ბევრი იყო და ამ კომენტარების მეორე ნაწილს ანუკა ჯოხაძე წარმოგვიდგენს სულ რამდენიმე წუთში, რომელიც ახლა პირდაპირ ეთერში გვერდება. ანუკა დილამ მშვიდობისა. ანე დილამ მშვიდობისა. სანამ ქართველი ბიზნესმენების კომენტარებს მოვისმენთ, რომლებიც დღეს არსებულ პრობლემებსა და გამოწვევებზე საუბრობენ, მინდა მიმოვიხილოთ მსოფლიოს ის ვალუტები, რომლებიც დოლარის მიმართ არასტაბილურობით გამოირჩევიან. აღმოჩნდა, რომ მხოლოდ საქართველო არ არის ის ქვეყანა, რომლის ეროვნული ვალუტაც ამერიკული დოლარის მიმართ არასტაბილურია და დროდადრო ყევებს განიცდის. რეიტინგს World Atlas-ი აქვეყნებს, რომელიც გუშინ ოფიციალური კურსით ჩვენს განვაახლეთ. რეიტინგში მოხვდა ეგვიპტური გირვანქა, რომელიც მიმოქცევაში 1894 წელს ჩაეშვა. ქვეყანაში არსებულმა არასტაბილურმა მდგომარეობამ და არასწორმა ეკონომიკურმა გადაწყვეტილებებმა ეგვიპტური გირვანქა გაუფასურებამდე მიიყვანა. 2016 წელს 1 დოლარი შეძენა 18 ეგვიპტურ გირვანქად იყო შესაძლებელი. დღეს კი 1 დოლარი 16.5 ეგვიპტური გირვანქა ღირს. კიდევ ერთი ვალუტა, რომელიც წლების განმავლობაში არასტაბილური ტრენდით გამოირჩეოდა დოლარის მიმართ, ნიგერიული ნაირაა. ნიგერიამ ეროვნული ვალუტა მიმოქცევაში 1971 წელს ჩაუშვა. დღეს 1 დოლარი 362.2 ნიგერიული ნაირა ღირს. ანუ რა არის ის მთავრესი მიზეზი, რის გამო წლების განმავლობაში მაგალითად ნიგერიული ნაირა დოლართან მიმართ უფასურდებოდა? რაღაც შეგვიძლია რომ საინტერესო ისტორია აქაც ნახოთ. ანა ქვეყანაში არსებულმა არასტაბილურმა პოლიტიკურმა მდგომარეობამ და საწვავზე მსოფლიო ფასების კლებამ წლების განმავლობაში ნიგერიის ეროვნული ვალუტის გაუფასურება გამოიწვია. რეიტინგში ასევე მოხვდა კორეული ვონიც, რომელიც მიმოქცევაში 1957 წელს ჩაეშვა და კორეული იენა ჩაანაცვლა. ქვეყანაში არსებულმა ინფლაციის მაღალმა დონემ და უცხოურმა სანქციებმა ჩრდილოეთ კორეის ეროვნული ვალუტა დოლარის მიმართ გააუფასურა. დღეს 1 ამერიკული დოლარი 900 კორეული ვონი ღირს. 1978 წელს კი მიმოქცევაში ჩაეშვა ვიეტნამური დონგი. ამ დროს ვიეტნამის ეროვნული ვალუტა დოლართან მიმართებაში მყარი იყო. 1 დოლარი 2 ვიეტნამური დონგი ღირდა. დღეს კი 1 ამერიკული დოლარი 23.291 ვიეტნამური დონგი ღირს. არასტაბილურია დოლართან მიმართებაში ირანის ეროვნული ვალუტაც, რომელიც 1798 წელს წლიდან მიმოქცევაშია. დღეს ირანული რიალი ერთ-ერთ ყველაზე არასტაბილურ ვალუტად მიიჩნევა. ეროვნული ვალუტის გაუფასურება უცხოურ სანქციებს უკავშირდება. რეკორდულად კი ირანული რიალი 2018 წლის 31 ივლისს გაუფასურდა. მას შემდეგ ირანული რიალი შედარებით გამყარებულია და დღეს 1 დოლარი დაახლოებით 42.103 ირანული რიალი ირანული რიალი ღირს. ანუ გადაარჩენებულია რომ World Atlas-ის რეიტინგში მოხვდებოდა ვენესუელური ბოლივარიც, ეს ვახსენეთ კიდეც, რომელიც საკმაოდ დიდი გაუფასურების პროცენტულ მაჩვენებლებს გვაძლევს თითქმის ყოველ კვირაულად. დიახანა, ვენესუელური ბოლივარი ბოლო ერთ კვირაში დოლართან მიმართებაში 35%-ით არის გაუფასურებული. ბლუმბერგის მონაცემებით 1 ამერიკული დოლარის ფასი 11.924 ვენესუელური ბოლივარია. ეროვნული ვალუტის გაუფასურება არც უნდა გაგვიკვირდეს, საქმე
ის ეთერების საშუალებით არაერთხელ გვისაუბრა ვენესუელაში არსებულ ეკონომიკურ მდგომარეობაზე. წლის დასაწყისიდან დღემდე კი ვენესუელის ეროვნული ვალუტის გაუფასურების ტემპმა 1767% მიაღწია. ანა, ლარის კურსის შეფასების შემდეგ, როგორც დასაწყისში აღნიშნეთ, ბიზნესმენებმა ჩვენთან ამ თვით დარგში არსებულ პრობლემებზე ისაუბრეს. პირველი ფრუტულიას დამფუძნებელი ვახტანგ ბეჟიტაშვილია, რომელიც მალფუჭებადი პროდუქტების საბაჟოზე არაპრიორიტეტული მდგომარეობის გამოჩივის და ექსპორტის ხელის შემშლელ ფაქტორებს შორის ადგილობრივი პროდუქციის დაბალ ხარისხს და რაოდენობას ასახელებს. თემ სოფლიოში მარფუჭებად პროდუქციას ენიჭება პრიორიტეტი, ოდესაც არსადრიგში არაყენებენ, მხოლოდ ჩვენთან არის, ჩვენთან შეხვდებით საქართველოში ესეთ პარადოქსული სიტუაცია, ოდესაც მარფუჭებადი ატამი მაგალითად დგას ტყვინოსთან, კონიაკთან, უცხო ქვეყნის პროდუქციასთან ერთად რიგში. ექსპორტის მოცულობებზე ასევე გავლენა იქონია იმან, რომ იყო თქვათ მოლოდინები რუსეთის მხრიდან ემბარგოს დაწესების და ნაკლები სტიმული ქონდათ ექსპორტიორებს, რომ თქვათ გარკვეული ინვესტიციები ჩაედოთ და წინასწარ შეეძინათ პროდუქცია. ასევე მოსავლის ხარისხმა და პროდუქციის რაოდენობამაც. წელს არ არის ის რაოდენობა და ის ხარისხი, რომელიც იქნებოდა საკმარისი და სათანადო იმისათვის, რომ ექსპორტის მოცულობები გაზრდილიყო. ჩვენთან საუბარში სამშენებლო კომპანია Terra Building-მა კი მერის წინააღმდეგ საქალაქო სასამართლოში შეტანილ სარჩელზე ისაუბრა, რომელიც წლებია კომპანიის გამართულ მუშაობას ხელს უშლის. BMG-ის მაყურებელს ემახსოვრება, რომ Terra Building-ს მშენებლობის პრობლემა მის კუთვნილ ტერიტორიაზე მაცხოვრებელმა კუმ შეუქმნა. ამ თემაზე თბილისის მერის პასუხი კიდევ ერთხელ მოვიკითხეთ. დედაქალაქის თავრობაში კი ამჯერზე არ გამორიცხეს, რომ Terra Building-ს ადგილმონაცვლედ სხვა ქონება შესთავაზონ. თუმცა, როგორც აღმოჩნდა, მერია ჯერ კვლევის დასკვნას ელოდებოდა და ახლა კი ჯერი უკვე საქალაქო სასამართლოს გადაწყვეტილებაზეა. ნახავთ, რომ მოიჭრა თბილისში აფეთქებებიდან. ვენდე სახელმწიფოს, არც დავფიქრებული ვარ, წავედი ბანკიდან ავიღე თანხა, ვიცოდი რომ ამაში არაფერი არ შემაფერხებდა და დავიწყე მშენებლობა, ხო? დავიწყე პროექტი შევიტანე, ულამაზეს პატარა სახლები. მითხრეს უარი, ხო? ვთხო, რომ ან ადგილი მომინაცვლეთ. ან შეცვალეთ ეს ზონა, რაც დაადეს ტყეები და ტუები და რაღაც ეგეთები. ან თანხა მომეცით, ხო? იქ უკვე დაწყებულ მშენებლობასთან დაკავშირებით, რომაც ქრათა ცვენისთვის აუცილებლად დამატებითი ღონისძიებები უნდა გამართოს, ასევე მიიღეთ მონაცემები აქეთ მარცხენა ფერდზე მიმდინარე მშენებლობას დაკავშირებით, რომელსაც კედლები არის გასამაგრებელი. სხვა შემთხვევაში ჩვენ უკვე აშენებულ კორპუსებთან მიმართებით კატასტროფულ მდგომარეობას მივიღებთ. ჩვენ ეს გენგიგმაში წვიწერა და გენგიგმაში რომ წარ გვეწეროს, ეს კონსტიტუციური უფლებაა, რომ ადამიანთა რომელსაც საკუთრების გამოყენების უფლებას არ აძლევს, მას უნდა მოუნაცვლო ტერიტორია. ეს ორჯერ ორი ოთხია. ლარის კურსის მერყეობით გამოწვეულ პრობლემებზე ანა შენსახსენე ხორბლის ფასის ცვლილება, რომელიც ქვეყანაში უმეტესად იმპორტირებულია. ერთი ტომარა ხორბლის ფასი 20-30 დოლარად გაძვირების ფონზე წისქვილ კომბინატები ფქვილის 2 ლარად გაძვირებასაც ელოდებოდნენ და ეს კი იმას ნიშნავს, რომ ფასი 2018 წლის დეკემბრის ნიშნულს გაუტოლდება. კომპანია აგრიკომის დირექტორის ქეთევან კუბლაშვილის განმარტებით, პურის ფასის გაძვირება გრძელვადიანი პროცესების შედეგია, მაგრამ იმ შემთხვევაში თუ ლარის კურსი დასტაბილურდება, ეს წესები შეიძლება სექტორმა უფრო მარტივად გადაიტანოს. ხორბალი თუ გაძვირდა დღეს, ფქვილი შეიძლება გაძვირდეს 3-4 კვირის განმავლობაში და შემდეგ პური 3-4 კვირის განმავლობაში. მაგრამ თუ ამ პერიოდის განმავლობაში ან ვალუტა დასტაბილურდა, თუ ან დაიწია და უშოთ ხორბლის ფასმა დოლარში, შესაძლებელი არის რომ გადაილახოს ესეთი მომენტი, თუმცა აი ასეთი მყისიერი ზრდისას და როცა დიდი ზრდა არის, ნაკლებ სავარაუდოა. აქვე უნდა გავიხსენო ისიც, რომ კონკურენციის სააგენტო პრემიერ-მინისტრის დავალებით უკვე 8 თვეზე მეტია სწორედ პურის გაძვირების მიზეზებს სწავლობს და საკითხზე ჯერ შუალედური დასკვნას არ გვინახავს. ნოდარ ხადურის უწყება მთების მოკლევა 2018 წლის დეკემბერში პურის გაძვირების შემდეგ პრემიერის დავალებით დაიწყო. ვნახოთ ახალ რეალობაში გვექნება თუ არა რაიმე კონკრეტული ინფორმაცია, რომელსაც რა თქმა უნდა აუცილებლად შემოგთავაზებთ. აუცილებლად არ გამოგვრჩება არც შუალედური დასკვნები და არც შედარებით გრძელვადიანი საბოლოო შეფასება. ამ თემასთან დაკავშირებით ახლა ამედის პროგნოზიდან გადავხვდეთ. ხოთა შორის 8 აგვისტოს ჩათვლით ამინდების არამდგრადობა სინოპტიკოსებმა კვირის დასაწყისშივე გვამცნეს. წვიმების და ელჭექის ფონზე საზღვაო კურორტზე შტორმიანი დღეები დგას და მაშველებს საქმეს უმატებს, განსაკუთრებით კი თავზე ხელაღებულების სიცოცხლეს უქმნის საფრთხეს. სამწუხარო ფაქტებიც დაფიქსირდა, თანაგზნობასთან ერთად წუხელი შემდეგ მხოლოდ ის შეგვიძლია ახლა საქმიანი დილიდან
უთხრათ ადამიანებს, რომ განსაკუთრებით რისკიანებს, მაინც თავი უნდა შეიკავოს და არ შეხვიდეთ ისეთ ზღვაში, როცა 4 და 5 ბალიანი შტორმი არის. Კიდევ ერთი, ნუ გამოიყენებთ ზღვის მეგობრულ პერიოდს მისი დანაგვიანებისთვის, იმიტომ რომ პასუხს აუცილებლად მიიღებთ. ბათუმელების კოლეჟი მინდა გაჩვენოთ, რა ხდება მაშინ, როცა ბათუმის ბულვარი და პლაჟი ყოველი შტორმის შემდეგ ზღვიდან გამორიყული ნარჩენებით იფარება. Пластмассис ботроби тунукис килеби ერთჯერადი ჭიქების სიმიდის ნარჩენები, ეს არის არასრული ჩამონათვალი ნარჩენების, რასაც ზღვა უკან ნაპირზე აბრუნებს და ზღვას ნურაფერს დააბრალებთ, ეს ადამიანების ნაგავი არის, რომელიც ზღვაში თავად ჩაიტანეს. ახლა კი ამიდის პროგნოზს ჩავხედოთ, რომელსაც ტრადიციულად გარემოს ეროვნული სააგენტო გვაწვდის და ამიდი მათივე ცნობით განპირობებული იქნება სამხრეთიდან მოქმედი ცხელი ჰარის მასების და ამიერკავკასიის ჩრდილოეთიდან შეომავალი შედარებით ცივი ჰარის მასების ურთიერთქმედებით შესაბამისად საქართველოში დრო გამოშვებით პრობლემების მომატება მოსალოდნელი ზოგან იქნება ხანმოკლეწვიმა დელჭექი აღმოსავლეთ საქართველოში კი სეტყვაც არ გამოირიცხება. სოხუმში 26 გრადუსია ნავარაუდავი, ბათუმსა და ქობულეთში 25 გრადუსი ხანმოკლეწვიმის ფონზე, ქუთაისში 27 გრადუსი იქნება, ისევე როგორც ანაკლიაში 26 გრადუსს ვარაუდობენ ზუგდიდში, ოზურგეთში 28 გრადუსამდე გათვება ჰაერი, ონში 25 გრადუსი იქნება, გორში 29, ცხინვალში 28, მარნეულში 30, რუსთავში 29 და ახალციხეში 27 градуси. Борჯომში დღის განმავლობაში 26 градуსი დაფიქსირდება, ბაკურიანში 21, ახალქალაქში 22, ისევე როგორც ნეფალწმინდაში, თელავში 27 градуси იქნება და რაც შეეხება დედაქალაქს, თბილისში დრო გამოშვებით ღრუბლიანობა მოიმატებს, ხანმოკლე წვიმას და ელჭექს ველოდებით, იქროლებს ჩრდილო-დასავლეთის მიმართულების ქარი და მაქსიმალური ტემპერატურა თბილისში დღეს 6 აგვისტოს იქნება 28 градуსი. აი ესე ამინდი გველოდება წინ ზაფხულის ბოლო თვეს, ძალიან გრილი ზაფხული კი დაგვიდგა, მაგრამ დარწმუნებული ვარ, რომ ბევრისთვის სასიამოვნო ამინდებიც არის ნამდვილად. წინ ძალიან სასიამოვნო სტუმრობა და საქმიანი ეთერი გელდება. პირველი რეკლამის შემდეგ პირველ სტუმრებს უმასპინძლებთ დაგლოდეთ. მე-11 საუკუნეში განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ნებისმიერი ბიზნესის გაციფრულება. საქართველოში ძნელ-ნელა ჩდებიან კომპანიები, რომლებიც ამ მიმართულებით მომხმარებლებს საკუთარ სერვისს თავაზობენ და აძლევენ საშუალებას ნებისმიერი სახის პროგრამული უზრუნველყოფით მოემსახურონ და კონკრეტულად მათ ბიზნესებზე მორგებული სერვისები მიაწოდონ. ამ თემაზე უნდა ვისაუბროთ ლევან თაღიაშვილი კვირტებო სტუმრებთან ერთად და ძალიან საინტერესო დიალოგი გვევლინება წინ. აუცილებლად, ძალიან მშვიდობის მივესალმები ჩვენს მაყურებელს. ფინანსური მრჩეველი, სტატისტიკის ანალიზი, პროგრამული უზრუნველყოფა, ეს არასრული ჩამონათვალი ამ სერვისების, რომელსაც სტარტაპი ამადა ამიქ თავაზობთ. ყველა ბიზნესი გამორჩევა საკუთარი სპეციფიკით და კომპანია ცდილობს მოერგოს თითოეულ მათგანს, გააციფროს და არიდოს ყოველდღიურ დამღლელ რუტინას. საიდან გაჩნდა იდეა, რატომ აიღო მთავარი მიზანი კომპანიამ უცხოურ, ასე ვთქვათ, კომპანიებზე და რა შანსი აძლევთ ქართველ ბიზნესმენებს? საქმიანი დილის ეთერში პაატა დოღონაძე და სანდრო შუბლაძე შემოგვერთდებიან. დიდი მშვიდობის, მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. პირველ რიგში მოდი განმარტოთ, რას ნიშნავს კონკრეტულად ბიზნესის გაციფრულება და რას აკეთებს თქვენი კომპანია ამ კუთხით? ბიზნესის გაციფრულება, როგორც ესეთი ძალიან ზოგადი ტერმინია, ხო, გასაგებია და ესე გვესმის დაახლოებით წარმოგენა ყველას გვექნება, მაგრამ ზუსტად რას ნიშნავს? ამაზე გვექნება საუბარი და გვინდა რომ მაქსიმალურად მარტივი ენით ავხსნათ, იმიტომ რომ როგორც წესი, როცა მსგავსი ტერმინები ისმით, ეს ასოცირდება პრობლემებთან, ასოცირდება ხარჯთან, რომელიც ჩვენ რეალობაში არ არის. ეს ავტომატური პასუხები გვხვდება ხოლმე ხანდახან ადამიანებისგან, რომლებიც ამბობენ რომ ნუ ჩვენ როდის მივალთ მაქამდე და ჩვენ ნამდვილში უკვე მივედით. ნამდვილში უკვე მივედით, საჭიროება დიდი ხანია დადგა და რესურსი იმის რომ ქართული რეალობისთვის, ქართული ფასებისთვის აღნიშნული მოახერხოთ უკვე არის. რას აკეთებს თქვენი კომპანია ზუსტად? თქვენი კომპანია, აი ზუსტად ეს არის რა, რომ ჩვენ არ აგვიღია ერთი კონკრეტული აპლიკაცია. თქვენ ბევრი სტარტაპის პრეზენტაცია გქონიათ, სადაც ერთი კონკრეტული აპლიკაცია იყო, სადაც ერთი კონკრეტული პროგრამა იყო, რომელიც ბიზნეს უადვილებს, კონკრეტული ტიპის ბიზნესებს რაღაც საქმიანობას და რა თქმა უნდა ეს არის ძალიან კარგი. მაგრამ ჩვენ არ დავკონკრეტებით, თავი არ შევიზღუდეთ და ჩვენ გადაწყვიტეთ გაგვეკეთებინა პლატფორმა, სადაც ბიზნესთან ურთიერთობაში, ანუ შესვლისთანავე, საუბრის დაწყებისთანავე უკვე ხედავთ გარკვეული ტიპის პრობლემებს და წერტილოვან დარტყმებზე ვართ ორიენტირებულები, ესე ვთქვათ, რაც გულისხმობს იმას, რომ კონკრეტული პრობლემის გადაწყვეტის ძალიან კონკრეტული გზები შემუშავება. აი მაგალითები თუ შეგვიძლია გითხრათ? მაგალითად ძალიან ბევრი კომპანია მოსულა ჩვენთან უცხოეთიდან, ამერიკის დელოიტის ყოფილი კლიენტების შეფასების პროგრამა ჭირდებოდა, ძალიან მარტივი ერთი შეხედულებით, მაგრამ იმათვის ბევრ ბარიერს წარმოადგენდა ახალი თანამშრომლის დამატება, იმისთვის გარემოს შექმნა, ასე შემდეგ. ასევე ყოფილი შემთხვევა ყველაზე
განსაკუთრებულ და უცხო, რომც მივხვდეთ, რომ შეზღუდულები არ ვართ, NASA დან ყოფილან კოსმონავტებისთვის. კი, კოსმონავტებისთვის ჭირდებოდათ პროგრამის შექმნა, რომელშიც კოსმონავტი, როდესაც შეიყვანდა რაღაცა კოეფიციენტებს, ის დაუდგენდა, რა კუთხით უნდა ეჭიროს ხელი, როგორ უნდა ეჭიროს ტანი, რომ ჟანგბადი მეტი მიეწოდებოდეს, არ დაიღალოს, არ გადაიტვირთოს. ყოფილა ასევე შემთხვევა, როდესაც აბსოლუტურად ნოლიდან ყოფილა ესეთი, რომ მოსულა კომპანიის მენეჯერი პირდაპირ წანადადებით, რომ მე ვარ დეველოპერული კომპანიის მენეჯერი, უბრალოდ წარმოადგენდა რამა ამ სფეროზე. შემი ქენი პროგრამა როგორ მართო და ჩავეჭრები ბოდიში ამ შემთხვევაში ჩვენ უნდა გავყოთ ასევე ესეც რა ჩვენი დამკვეთი შეიძლება იყოს როგორც კონკრეტული ბიზნესის ფლობელი ან დირექტორი ანუ ხელმძღვანელი უფლებამოსილი პირი ხელმძღვანელობაზე ასევე შეიძლება იყოს უბრალოდ დასაქმებული კონკრეტული ადამიანი რომელიც ხელფას იღებს და რომელიც თავისთვის ანუ პირდაპირ გვიკავშირდება და პირადი მოხმარებლის ზუსტად ჩემი ყოველდღი რუტინა ესეთია თუ თქვენ შეგიძლიათ ჩემი საქმიანობის ოპტიმიზაცია იმისთვის რომ მე ნაკლები დრო და ენერგია დავხარჯო და ხელფასი იგივე დამრჩება მე მზად ვარ გადავიხადო და მე ნაკლებს ვიმუშავებ შესაბამისად ჩვენ დავკვეთ შეიძლება ორივე მხარე იყოს და სხვადასხვაგვარად ვუდგებით თუ კონკრეტული დავალება თუ მოდის რომელიმე კომპანიის ხელმძღვანელი ან დამფუძნებელი ჩვენ გვაქვს ასევე ჩვენი ესეთ ზოგადი ეგრეთ წოდებული მოქმედების ასე ვთქვათ ტექნიკა, როცა შევდივართ, იწყება ობზერვაცია, მე ვიწყებ გარკვეული ტიპის კვლევებს ქვედაში რეებში, რა პრობლემა შეიძლება იყოს ისეთი, რომელიც გადაწყვეტა ჩვენ შესაძლებლობებში შედის. და ჩვენ მაგალითად ქონია შემთხვევა, როცა გვითქვამს, რომ აი ამ პროცესების ოპტიმიზაცია და ავტომატიზაცია შესაძლებელია, შეგვიძლია რომ ჩვენ შეგვიძლია რომ ნაკლები დრო დახარჯოთ ამაზე და სხვა რამეს დაუთმოთ დრო და წარმოუდგენელი იყოს მათთვის ეს. ან ჩვენი ლოზუნგიც ეს არის ყველაზე მთავარი მინდა რომ თქვა რომ შეწყდეს რაღაც შეწყვიტეთ უსიცოცხლო რუტინა და შეინარჩუნეთ დრო განვითარებისთვის, იმიტომ რომ ეს არის მთავარი და ძალიან კარგი არის. სამი თვე არის დაახლოებით რაც თქვენი სტარტაპი ჩამოყალიბდა, ახლები ხართ, მაგრამ ნუ უკვე ისეთი სახელები დაასახელეთ და ისეთი ასე ვთქვათ თამასა გაქვთ აწეული, რომ ფაქტი არის რომ საკმაოდ დიდი გეგმები გაქვთ. მოდი უცხო ეცე გავამახვილოთ ყურადღება, რატო აიღეთ მთავარი ასე მთავარი მიზანი აქეთკენ და სამომავლოდ გეგმები რა გაქვთ ამ კუთხით უცხოური კომპანიებზე გასვლის. თავდაპირველად როცა დაიწყეთ დაახლოებით 2 წლის წინ, იმის მერ ჯამში 250-მდე პროექტი გაკეთებული და საქმე ის იყო, რომ ჩვენც არ ვიცოდით ბაზარი რას მოითხოვდა ჩვენგან და ყველაზე მარტივი იყო უცხოურ ბაზართან კავშირი, იმიტომ რომ აქ მოთხოვნა მაშინ ჯერ მითუმეტეს არ არსებობდა. პირდაპირ როგორც კი წამოვიდნენ კლიენტები ამერიკიდან, ავსტრალიიდან, კანადიდან, ასევე გერმანიიდან ყოფილა ძალიან ბევრი, მე ჩვენც უკვე გაგვიცდა შეხედულება და ჩვენც უკეთ მივხვდით რა შეიძლება შემოვიტანოთ ქართული ბიზნესისთვის. მნიშვნელოვანი რაზეც მინდა ყურადღება გამომახვილო არის ესეთი რაღაცა, რომ აი მაგალითად software development-ზე ყოველას ცოტა ისეთი ბუნდოვანი წარმოადგენები აქვს, მაგრამ აი მაგალითად Excel-ის შესახებ ყოველას გაგიგიათ ალბათ და ყველა იყენებთ, მაგრამ ძალიან ცოტა მისის, რომ Excel-ს აქვს საშუალება და მხარდაჭერა უამრავი ბიბლიოთეკებით და შეუძლია სრულყოფილი ERP სისტემაც კი შეექმნას Excel-ში, რომელიც ბევრად უფრო ბიუჯეტურია და მოსახერხებელიც და ვინმეს ხარისხზე რომ არ ქონდეს გართულება, მინდა გავიხსენო ერთი პროექტი, როდესაც გერმანიის ერთ-ერთი გიგანტი კომპანია სახელს არ დავახსენე, მოვიდა ზუსტი წენდადებით, რომ მე ვცადე ყველაფერი და ეხლა მინდა უშუალოდ ჩემზე მორგებული და შეგვიკვეთეს Excel-ში ERP-ის შექმნა და კონკრეტულად აი ამ მათზე მორგებული აბსოლუტურად თავი ეს არის კი ჩვენი ერთ-ერთი ნიშანი, ასე ვთქვათ, საწარმო, რომ უნდა იყოს აბსოლუტურად ინდივიდუალური, ჩვენ რაღაც ზოგადის გადაწყობას არ ვცდილობთ, თვიწებს თავიდანვე კონკრეტულზე მორგებულს და კიდევ ერთ რამეს ვიტყვი, იმიტომ რომ სანდროს ახასიათებს ტერმინებით ლაპარაკი და რა დავთარგმნი, ასე ვთქვათ, რომ ქართული რეალობისთვის ჩვენი სერვისი შეიძლება იმას გაუკვირდეს და თქვას, რომ ნუ თუ გერმანიიდან კლიენტი ყავს და ამერიკიდან და NASA-მ დაგიკვეთა, მაშინ ქართულ ბაზარზე საერთოდ რა გინდა? ხო, ადექი და წადი რა აქედან და მაგაზე ჩვენს გვიფიქრია, გულახდილოთ რომ გითხრათ, მაგრამ საბოლოო ჯამში ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ ჩვენ რჩებით, არსად არ მივდივართ, თუ რაღაც ტიპის სერვისს გავაკეთებთ, ამ ტიპის სერვისს გავაკეთებთ, ამას ნუ ექსპორტი იქნება, ეგრეთ წოდებული, ასე ვთქვათ, სერვისის, მაგრამ ქართული რეალობისთვის დაბალი ფასები გამოწვეული არ არის რაღაც ჩვენი საქმიანობის სოციალური ხასიათით. ქართული რეალობისთვის უფრო დაბალი ფასები ვიდრე ევროპული ალტერნატივა ძალიან ზვირი ღირს. ხო, ჩვენ ყველა სტარტაპი დაბალ ფასს იმიტომ თავაზობთ, რომ
კომუნიკაცია ჩვენთვის, როცა ფიზიკურად შეგვიძლია ურთიერთობა და პირადად დასწრება და პირადად მისვლა, ბევრად უფრო ადვილია, დროს ნაკლებს ხარჯავთ, გააწყვეტილების მიღების დრო უფრო ნაკლებია, სოლუშენებიც უფრო უკეთესია, როცა პირადი კომუნიკაცია გაქვთ და შესაბამისად ფასიც უფრო დაბალი. ამიტომ საქართველოსთვის ფასი იქნება ბევრად უფრო დაბალი. ამას გულისხმობ და ეს არ არის ანალიზ სოციალური. აი, წეგან ახსენეთ კონკრეტულად მორგება ნებისმიერ კომპანიაზე. ხადი ამას დაჭირდება გარკვეული დრო. რა პერიოდი სჭირდება, აი უკვე პირველი შეხვედრიდან საბოლოო პროდუქტის დადებამდე? ცხადია, არ ალბათ თულია ეხა კონკრეტულად, მაგრამ თქვენი გამოცდილებიდან დაახლოებით რა პერიოდი შეგვიძლია აღვნიშნოთ? გამოცდილება გვაძლევს სინამდვილის საშუალებას, რომ მარტივად განსაზღვროთ რა სირთულეებს და ბარიერებს გადავაწყვეტთ მუშაობის პროცესში და თავიდანვე შევხედოთ დროებს. პირველი ერთი კვირის განმავლობაში ჩვენ 3 დღიდან 1 კვირამდე ვამზადებთ სრულ, ესე ვთქვათ, მოკაპს მთელი პროექტის დეტალური აღწერით პერიოდებზე გადანაწილებით და გამომდინარე დავალებიდან შეიძლება დაჭირდეს 1 დღეც, 1 თვეც. კლიენტის მოთხოვნიდან გამომდინარე ჩვენ შესაძლებლობა გვაქვს დღეში 16 საათი სამუშაო დღის უშუალო დეველოპერებზე მაქსიმალურად. და ალბათ Facebook-ზე და სოციალურ ქსელებში არის ხო საშუალება რომ მოგზენოდნენ დაგეკავშირდნენ. რა თქმა უნდა, კიდე ერთ რამეს უთხრით, თუ შეიძლება, აი პასტა რომელიც მიჭირავს კალამი უკეთრავად აღარ უნდა დაგჭირდეს, ეს აღარ არის საჭირო ქართულ ბიზნესში, ისევე როგორც სოფლიოს არც ერთ ბიზნესში. წარმატებები მოკლედ ქართულ ბიზნეს გაცეფულებაში, იმიტომ რომ ეს ამის გარეშე ფაქტობრივად წინსვლას ვერ მოახერხებთ. ჩემი სტუმრები იყვნენ ამადამის თანადამფუძნებლები პატა დოღონაძე და სანდრო შუბლაძე. ამადამის თვისაც და არა მხოლოდ მათთვის საინტერესო თემით უნდა განაგზოთ ეთერი. გასულ კვირას ჩვენ შემოგთავაზეთ ტექნოლოგიებისა და ინოვაციების ხელმძღვანელთან ავთანდილ კასრაძესთან ჩაწერილი ინტერვიუს პირველი ნაწილი. დღევანდელ ნაწილში გეტყვით, თუ რა მიმართულებით აქტიურობენ ყველაზე მეტად სტარტაპები და რომელი სფეროები ჭარბობს განაცხადებიდან. აღმოჩნდა, რომ ინფორმაციული ტექნოლოგიები ყველაზე პოპულარულია და ძირითადი დატვირთვა მასზე მოდის. როგორია დანარჩენი ტენდენციები? ნახოთ კასრაძის კომენტარი. კიმიონი 40%-იანი და ერთ პიროვნული ლიდერი ეს არის საინფორმაციო ტექნოლოგიების მიმართულება. ეგრეთ წოდებული IT სექტორი, რომელიც გულისხმობს როგორც თამაშების ინდუსტრიას, ისე მობილურ აპლიკაციებს, ისე კონკრეტულ საინფორმაციო ტექნოლოგიების მიმართულებით გადაწყვეტებს. ასევე არის როგორც მოიხსენეთ, ზრდა არის საკმაოდ მნიშვნელოვანი ხელოვნური ინტელექტზე, ასევე არის ინოვაციურ, ასე ვთქვათ, მარკეტინგის მიმართულებით, ტექნოლოგიების მიმართულებით, ძალიან მცირე არის, თუმცა არის ასევე ნანოტექნოლოგიების მიმართულებით. საუბარი შეეხო ცხადია საკანონმდებლო ჩარჩოსაც, დაიცვა საკითხი სტარტაპის დეფინიციის და მისი იურიდიული სტატუსის შესახებ, რადგან ამ პრობლემის მოგვარება ჯიტას ხელმძღვანელის თქმით გაამარტივებს მათ დაფინანსებას და ინვესტორების მოძიებას. შოუ ძალიან მნიშვნელოვან საკანონმდებლო რეფორმის პარალელში ეს ეხება სწორედ Venture-ულ და Angel საინვესტიციო ფონდების შესახებ კანონს, რომელიც სწორედ იმას უზრუნველყოფს, რომ სწორი სამართლებრივი რეგულაცია იყოს და გაუადვილდეს ქართულ ბიზნესს ამ მიმართულებით დაარეგისტრირონ ფონდები. კონკრეტული ვადები არის ზუსტად საშემოდგომო სესიაზე, ჩვენ გვინდა რომ ეს უკვე პარლამენტს წარუდგინოთ ჩვენი მხრიდან. ასევე მიმდინარეობს წილობრივ და სასესხო краудფანდინგის კანონ პროექტზე უკვე საბოლოო შეთანხმების პროცესი. ჩვენ მუშაობთ სტარტაპის სამართლებრივი სტატუსის განსაზღვრაზე. ეს არ იქნება, რა თქმა უნდა, იურიდიული ფორმა. იურიდიული ფორმა იქნება ჩაულებრივად შეპესე ან სააქციო საზოგადოება და ასე შემდეგ. და სახელმწიფო მხარდაჭერის პროგრამები არა მარტო ინოვაციების და ტექნოლოგიების სააგენტოსი, არამედ სხვა სახელმწიფო სტრუქტურების თუ მუნიციპალიტეტების თუ ასე შემდეგ იყოს ტარგეტირებული მართლა სტარტაპებს და ინოვაციურ კომპანიებზე და არ იყოს ასეთა სხვადასხვაობა ამ მიმართულებით. რამდენიმე წელი არაც ჯიტას საგრანტო პროგრამა არსებობს და ცხადია, ამაში ბიუჯეტის საკმაო მოცულობის თანხები იხარჯება. ამ საკითხს ყურადღების გარეშე ვერ დავტოვებდით და ვკითხეთ სააგენტოს ხელმძღვანელს, პროექტის არსებობიდან დღემდე რა თანხა სახელმწიფო სახსრებიდან გაცემული და როგორ მიმდინარეობს ამ რესურსების შემდგომი მონიტორინგი, რათა რეალური შედეგი დავინახოთ და არამიზნობრივად არ დაიხარჯოს ეს თანხა, როგორც ტრადიციულად სხვადასხვა სახელმწიფო პროგრამების დროს ხდება ხოლმე. ეფექტიანობას ამოწმებს სწორედ იქიდან გამომდინარე, თუ რამდენი სტარტაპი იქნება წარმატებული და რამდენი სტარტაპი გავა გლობალურ ბაზარზე. დღეს ყავს მხოლოდ რამდენიმე სტარტაპი, რომელიც საერთაშორისო ბაზარზეა, თუმცა საკმაოდ კარგად არიან წარმოდგენილი ბევრ ქვეყანაში. მაგალითად დავასახელებ WhiteFishers, რომელიც ასევე ციფრული მარკეტინგის მიმართულებით მუშაობს. ასევე არის QuickCash-ი, რომელიც არის ფინანსური ტექნოლოგიების მიმართულებით, მაგალითად Pulsar-ს გამოვყავდი კიდე ხელოვნური ინტელექტის მიმართულებით, რომელიც ამერიკ შეერთებულ შტატებში აფართოვებს და ასე შემდეგ. რომ მე შედეგს სწორედ ამექსოს რომ ზარდეთეს რაინის საგრანტო პროგრამასთან ველოდებით და ჩვენ ვფიქრობთ რომ ერთ წელიწადში ჩვენ რეალური ხელშესახებ შედეგებს დავინახავთ
ციფრებში გამოხატავს მათ შორის ქართულ ეკონომიკაში მთლიანობაში 57 სტარტაპი არის დაფინანსებული და შესაბამისად 5.500.000 ლარი არის გამოყოფილი. მოკლედ წარმატებები ჩვენ სტარტაპერებს ჩვენ ბუნებრივია ყველა სეზონზე განსაკუთრებულად უჭერთ მხარს სტარტაპ ეკოსისტემის განვითარებას. გამომდინარე იქიდან რომ სწორედ ტექნოლოგიები, ინოვაციები და მსგავსი ტიპის სიახლეები სჭირდება ჩვენს ქვეყანას. ნებისმიერ სექტორში იქნება ეს მედიცინა, ონლაინ ვაჭრობა, იურიდიული საკითხები თუ სხვა მიმართულებები, ასე რომ BMG-ს მაყურებელს ახალი სეზონიდანაც პირდებით რომ ჩვენი ყურადღება და მხარდაჭერა სტარტაპერებს და მათი გარემოს განვითარებას ნამდვილად არ მოაკლდება. მადლობა ლევანს მიმოხილვისათვის, საინტერესო ინტერვიუსათვის და რა თქმა უნდა მნიშვნელოვანი ინფორმაციებისათვის. წინ ახლა სარეკლამო პაუზა გველდება და უკვე ბიზნეს სიახლეებით გიბრუნდებით. ექვს თვეში საქართველოს დერეფანში 18 მილიონი ტონა ტვირთი გადაიზიდა, რაც წინა წლის 6 თვის მანძილზე 210,000 ტონით აღემატება. წლის პირველ ნახევარში ქვეყანაში სულ 287 სამოხელეო დანაშაულია რეგისტრირებული, რაც წინა წლის ანალოგიურ პერიოდს 15%-ით ჩამორჩება. სოკარმა თანამშრომელთა ევაკუაციაზე განაცხადა, კასპიის ზღვაში მდებარე ობიექტზე ღია ტიპის სამუშაოები ძლიერი შტორმის გამოა შეჩერებული. ეს განვითარების კონსორციუმის სამეთვალყურო საბჭოს წევრებად ახალი კანდიდატები დასახელდნენ. მამუკა ხაზარიძე, ბადრი ჯაფარიძის ჩამოთვლებით სამი კანდიდატი არის დასახელებული: მაიკ ქაუგილი, საქართველოში ამერიკის სავაჭრო პალატის პრეზიდენტი, თედ ჯონასი, საერთაშორისო იურიდიული ფირმის დენტონსის უფროსი მრჩეველი და პატრიკ უაზა, კონკორდ კაპიტალის პრეზიდენტი. კანდიდატების დანიშნვა თვის ბოლოსთვისაა დაგეგმილი პარტნიორთა კრებაზე. ისინი მამუკა ხაზარიძეს და ბადრი ჯაფარიძეს შეცვლიან. რამდენიმე დღის წინ გამოქვეყნებული ინფლაციის მაჩვენებლებმა წლიურ ჭრილში ფასების 4.6%-იანი ზრდა აჩვენა. სურსათისა და პირველადი მოხმარების პროდუქტების იმპორტიორებმა ფასების ზრდა უკვე დაანონსეს. ინფლაციაში ფასების ზრდას ჯანდაცვის სექტორში 29.1%-იანი წვლილი აქვს ასახული. უშუალოდ სამედიცინო პროდუქციაზე, აპარატურასა და მოწყობილობების ქვეჯგუფში კი ფასები თითქმის 5%-იან ზრდას აჩვენებს. სტატისტიკა ფასების ზრდას ადასტურებს. ნახოთ, რას ამბობს ამასობაში მოსახლეობა და რამდენად აისახება ეს მათ ჯიბეზე. ადრე თუ ხარჯავდი 50 ლარს, ახლა 70 ლარს ხარჯავ. არ სარგებლობთ სპეციალური პროგრამით, რომელიც ქრონიკული დავა? ისით არ შედის ის მედიკამენტები, ჩემი მედიკამენტები რატომღაც არ შედის. რაღაცა იაფფასიანი ისინი შედის მედიკამენტები. გაიზარდას 5 ჯერ. რამდენს ხარჯავდით დაახლოებით და ახლა რამდენ? მე არ ვიცი რამდენს ხარჯავდი დაახლოებით, მაგრამ ძალიან ბევრს ხარჯავ ახლა. ზოგს ვერ ვყიდულობ. მე რასაც ვყიდულობ, იმაზე არ არის შეცვლილი. ცნების დამწერლობა სხვაზე არ ვიცი. გვაინტერესებს თქვენი აზრი ბოლო აღინელებს. ბოლო პერიოდში არ ბოლო თვეების განმავლობაში თუ გაიზარდა ფასები, როგორ ფიქრობთ? მე არ გაიზარდა. ძალიან გაიზარდა. აი დაახლოებით რა თანხა გჭირდებათ ყოველთვიურად? ოი, მე ჩვენ ავანტობები ვარ სახლში და ალბათ ერთი სუმცირეთ 60-70 მაინც. მე და ჩემი ქმარს ერთად 200 ლარი მაინც ჭირდება. ბოლო პერიოდში არის გაზრდილი ეს ფასები? ძალიან. ცნების სასავსო, ცნების წამლებმა გაიზარდეს, მაგრამ ეხლა თქვენს თუ რაღაცა წამლებიო, ისე ვიგივე ფასად იქნება თუ რაღაც უფრო დააკლდებოდა, კონკრეტულად ვერ გეტყვით, იმიტომ რომ გაუგებარიათ. ძალიან დიდ ფასებთან არის დაკავშირებული ყველაფერი ესე. ნახოთ, რამდენი ხანია რაც მოიმატა. ეს ლარის კურსთან არის კავშირში, როგორ ფიქრობთ თუ? მე მგონი ლარის კურსთან არის დაკავშირებული და 10 მე მგონი თუ ლარს დაურგეს, დაუკლეს, მაინც იქნება ეს ფასები. წამლების დიდი ნაწილი საქართველოში იმპორტირებულია, შესაბამისად ბუნებრივია რომ ლარის კურსის გაუფასურება იმპორტირებულ პროდუქციასაც აძვირებს. ივლისისთვის მონაცემებით 4.6%-იანი ინფლაციაში ფასების ზრდას ჯანდაცვის სექტორში 29%-იანი წვლილი ჰქონდა. უშუალოდ სამედიცინო პროდუქციაზე და აპარატურაზე შესაბამისად 5%-იანი ზრდა აისახა. PSP ჯგუფის დამფუძნებელი და პარლამენტარი კახა უქრიაშვილი ამ ყველაფერზე BMG-სთან ამბობს, რომ მედიკამენტების ფასები ყოველთვის მიყვება ლარის კურს, თუმცა ბოლო რამდენიმე დღის განმავლობაში ლარი გამყარდა და შესაბამისად ცვლილება ჯერ არ დაფიქსირებულა. ბიზნესმენი ამბობს, რომ წამლების გაცვლება იმ შემთხვევაში მოსალოდნელი, თუ ლარის კურსი დოლართან მიმართებით 3 ლარიან ნიშნულს გადასცდება. თუ 2.85-ს არასწორად და იმედი მაქვს და ვთვლი რომ ახალ წლამდე წესით უნდა იყოს 2.85-ის ფარგლებში, მაშინ მედიკამენტების ფასები არ შეიცვლება.
ტოტალური ესეთი გაძლიერება არ მოხდა. შეიძლება ზოგიერთ მედიკამენტზე სადაც მარჟინალობა დაბალი იყო, შეიძლება შესაძლებელი სასმისის იყო რაღაცა სიმილება. Თუ ეროვნული ვალუტა არ დასტაბილურდება, სექტემბრიდან მედიკამენტებზე შესაძლოა ფასები გაიზარდოს. ამასთან დაკავშირებით უკვე ფარმაცევტული კომპანიების ასოციაციების პრეზიდენტი ირინა ჭელიძე საუბრობს. სპეციალისტი ბატონ სულგულაძე კი აღნიშნავს, რომ ბოლო ერთი წლის განმავლობაში რიგ მედიკამენტებზე ფასები 18%-მდე ზრდასაც აფიქსირებს. არის გარკვეული ფარმაცევტული ნაწარმი, რომელიც 400%-იცაც გაძვირდა. ნებისმიერი კურსის შეცვლა გამოიწვევს მედიკამენტების ფასის ზრდას. Да эс არც კარგი არც ცუდი, ეს არის ნორმალური მოვლენა, იმიტომ რომ კომპანიები, რომლებიც საქართველოს არსებობენ, რა თქმა უნდა, თავის წაგებაზე არ წავლენ. იმიტომაც იმ სიტუაციაში, როდესაც 80% მეტ ბაზარი ეკუთვნის 60 კომპანიას. ბოლო ერთი წელი რო ავიღოთ, სადღაც საშუალოდ 15-18%-ია და რატო ეხლა საშუალოდ რატო ვიძახი, იმიტომ რომ ეს მედიკამენტები, რომლებიც საერთოდ არის ფასი თქვა ეს იქნება იოდი, ბინ, ისეთი რაღაც არის მედიკამენტები, რომელიც სერიოზულად ფასი იზრდება. არის მედიკამენტები, რომელიც 2017-დან გაიზარდა 400%. ძალიან დიდი პანიკა გამოიწვია, როდესაც გახდა დოლარის კურსი 3 და ევრო მაიწია 2.35-ზე ზევით. და უკვე ეს ისეთი ნიშნული იყო, რომელიც აი ძალიან ისეთ გადახედვას მოითხოვდა ჩვენი მხრიდან, იმიტომ რომ ძალიან ბევრი მედიკამენტების ფასის თვითღირებულების მიმართულებელი წავიდა. საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიებიდან დენელთა შრომის ჯანმრთელობის და სოციალური დაცვის სამინისტრო რეგიონებიდან პაციენტების ტრანსპორტირების გართულების შემთხვევების პრევენციის მიზნით რეაგირებას გეგმავს. სამინისტროს ინფორმაციით სპეციალური სამოქმედო გეგმა დაისახება. უკანასკნელი კვირების განმავლობაში ამაზე მუშაობა მიმდინარეობს და რეგიონებიდან გადაუდებელი მდგომარეობების გამო პაციენტების ტრანსპორტირების გართულების შემთხვევების გახშირებიდან გამომდინარე სქემა შეიცვლება. კრაკოვიდან ქუთაისის მიმართულებით პირველი ავიარეისი შესრულდა. ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტრო საქართველოს აეროპორტების გაერთიანების ინფორმაციით ბორტზე მყოფი 221 მგზავრიდან უმეტესობად პოლონეთის მოქალაქეები იყვნენ. პირველი რეისის მგზავრობს ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტში სიმბოლური საჩუქრებით, ქართული ღვინით და ქართული წარმოების ჩირით დახვდნენ. სუმალე ინსტაგრამს სახელი გადაერქმევა და ის ინსტაგრამ from facebook გახდება. იგივებიც გაიზიარებს whatsapp-ით, whatsapp from facebook. ახალი სახელები google-ის play store-ისა და apple-ის app store-ში მალე გამოჩნდება, თუმცა smartphone-ში აპლიკაციების სახელები ჯერჯერობით ალბათ არ შეიცვლება. Forbes-ის რეიტინგით უნდა გავაგრძელოთ ახლა საქმე ინდირის ეთერი. რამდენიმე დღის წინ top 15 ყველაზე მაღალანაზღაურებადი DJ-ის რეიტინგი გამოქვეყნდა, რომელთა შემოსავალი წლიურად 8 ციფრიანია და ის ძალიან მიმზიდველად გამოიყურება. ისევ ლევან თაღიაშვილი ბრუნდება საქმე ინდირის მაყურებლებისთვის, რომელიც რამდენიმე გამორჩეულ DJ-ზე მოგყვება. ბოლო 6 წელიწადია ზედიზედ ყველაზე მაღალანაზღაურებადი DJ კელვინ ჰარისი იყო, რომელიც ყველანაირ რეკორდს ხსნიდა და მისი ქონება სხვადასხვა ინფორმაციით დაახლოებით 200 მილიონ დოლარამდეა. 2019 წლის რეიტინგს მის გარეშე ნამდვილად არ ჩაუვლია და საპატიო მესამე ადგილით მას ხვდა წილად. რაც ეხება რეიტინგს, მერვე, მეშვიდე და მეექვსე ადგილებზე შედარებით ფართო საზოგადოებისთვის ცნობილი DJ-ები გავიდნენ, მათ შორის დევიდ გეტა 18 მილიონი დოლარით, მარტინ გარექსი 19 მილიონით და ტიესტო 24 მილიონით. რაც ეხება ხუთეულს, ხუთე პოზიციაზე დიფლოუ გავიდა 25 მილიონი დოლარით. 40 წლის ამერიკელი DJ წერს სიმღერებს, არის პროდიუსერი ლოს-ანჯელესში და მას უმუშავია ისეთ არტისტებთან, როგორიცაა CA, DJ Skrillex-ი, Mark Ronson-ი და ასე შემდეგ. გარდა ამისა, საინტერესოა, რომ მას სხვადასხვა სამსახურების გარდა 2013 წელს ფილადელფიაში სკოლის მასწავლებლადაც უმუშავია სხვადასხვა. მეოთხე ადგილზე Steve Aoki იმყოფება 30 მილიონი დოლარით. გარდა მუსიკისა, მას დაფუძნებული აქვს Aoki Foundation-ი, რომელიც გონების შესწავლაზე მუშაობს და საკმაოდ კარგი მიღწევებს აქვს მეცნიერებაში. როგორც ორგანიზაციის ვებგვერდზე ვკითხულობთ, მათი მიზანი ისეთი მსოფლიოს შექმნა, სადაც ტვინის დაავადებები აღარ იარსებებს, ტექნოლოგიები კი მნიშვნელოვან როლს ითამაშებს ჩვენს ჯანმრთელობაში. ასე რომ, ჩვენს რეიტინგში მოხვედრილი მუსიკოსები ძალიან საინტერესო ადამიანები არიან. როგორც დასაწყისში ვახსენე, მესამე ადგილი კელვინ ჰარისის საკუთრებაა 38.5 მილიონით. მუსიკოსი 35 წლისაა და უამრავი ჰიტის ავტორია. 118 სხვადასხვა ჯილდოზეა ნომინირებული და 32 მათგანში აქვს გამარჯვება მოპოვებული.
მისი ქონება კი თითქმის 200 მილიონი დოლარია. მეორე პოზიციაზე მარშმელოა ფორბსის რეიტინგში, რადგან მისი შემოსავალი გასულ წელს 40 მილიონი დოლარი იყო. მისი ნამდვილი სახელი კრისტოფერ კომსტოკია და ის მხოლოდ 27 წლისაა. სხვათაშორის ქველმოქმედებისგან შორს არც მარშმელოა, რადგან მან 9.5 მილიონი დოლარი ორგანიზაცია Kind შესწირა, რომელიც იმიგრანტ ბავშვებს და ლტოლვებს აქცევს ყურადღებას. არტისტმა ამისთვის პრიზიც კი მიიღო სხვათაშორის. და მივედით პირველ ადგილზე, Chain Smokers მიიღო ეს პირველი ადგილი 46 მილიონი დოლარით. ისეთ ცნობილ კლუბებში უკრავდა, როგორიცაა XS Night Club, Encore Beach Club და ასე შემდეგ. გარდა ამისა, ის ძირითადად ვეგასშია თავისი საქმიანობით დაკავებული, ხშირად უკრავს სხვადასხვა ფესტივალებზე და კერძო შოუებზე, რითიც ზრდის საკუთარ შემოსავალს. რომ შევაჯამოთ, ტოპ 15-მა DJ-მ 358 მილიონი დოლარი გამოიმუშავა წელს, ტოპ 10-მა კი 272, რაც 12 მილიონით მეტია გასულ წელთან შედარებით. ასეთი ანაზღაურება აქვს ცნობილ DJ-ებს. მაგრამ შეგვიძლია რომ ამ მიმართულებითაც ვფიქროთ, საამაოდ პროფესიის შეცვლას თუ გადავწყვეთ რომელმე ჩვენგანი, მაგრამ არ ამგონია რომ ამ შემთხვევაში მუსიკალურ მონაცემებმა ხელი შემიწყოს, მეპირადად ლევანის ამბავი არ ვიცი. ამიტომ მიხვდით ისევ საქმიან დილას და ჩვენ სტუმრებს, ქართული ტვირთების უმეტესობა მეზობელი ქვეყნის გადამზიდავი კომპანიების მომსახურების სარგებლობენ, ქართული სატრანსპორტო ბაზარი კი ვერ უმკლავდება ისეთ გამოწვევებს, როგორიც არის აბრეშუმის გზის ინიციატივა და საქართველოს ლოჯისტიკურ ჰაბად ჩამოყალიბების იდეა. სტიქსი ხელს შეუწყობს ქართული სატრანსპორტო ბაზრის უფრო სწრაფ ზრდას, ასევე გაჯანსაღებას და საქართველოს როგორც საერთაშორისო მოთამაშის ჩართვას ელექტრონულ კომერციაში. ასეთია კომპანია სტიქსის შემქმნელთა მოქმედების სტრატეგია, მარტივი გამოწვევა, რომელიც საქართველოს ფარგლებსაც ცდება. კომპანიის გეგმებზე და საამალო პროექტებზე უნდა მოგიყვეთ ახლა საქმეინდელის მაყურებლებს. ლაშა გორგოშიძე, სტიქსის დამფუძნებელი, გვერდება ეთერში. მოგესალმებით ლაშა, მადლობთ რომ ხართ ჩვენთან ერთად. მოდით ჯერ სტიქსზე მოგვიყევით, რას წარმოადგენს ის, კიდევ ერთხელ გავასწროთ მაყურებელს. ვეცადე რომ ის თავარი, რაც თქვენ კომპანიის სტრატეგიათ აქვს ჩამოყალიბებული, მოკლედ მეთქვა, მაგრამ უფრო გასაგებად რომ ახსნათ, რას წარმოადგენს DX. გამარჯობა, მოგესალმებით, ანუ მივესალმებით მაყურებელს. STX-ი არის ქართული ბიზნესის ინიციატივა, რომ საბოლოოდ გადაწყდეს ამ ქვეყნის ბედი შედგება თუ არა ის ლოჯისტიკურ ჰაბად თუ არა. ამას ესეთ ამბავმა შემოაცხადებთ, რომ დღევანდელი სირთულე და გამოწვევები, რაც არამარტო ქვეყანას, არამედ ზოგადად ლოჯისტიკურ ბაზარს აქვს საქართველოში, აუცილებლად საჭიროებს ტექნოლოგიურ გადაწყვეტას იმისთვის, რომ უფრო ეფექტურად მოხდეს ამ სფეროში. ტექნოლოგიებმა როგორ უნდა გადაწყვეტოს ტრანსპორტის ჰაბი იქნება თუ არა ქვეყანა? აი, ამათ მოგიყვებით ახლა ძალიან მარტივად. პირველ რიგში ევროკომისრები, რომლებიც ჩამოდიან ხოლმე საქართველოში სხვადასხვა ფორუმებზე და ღონისძიებებზე, მოგვიწოდებენ, რომ ის გვირაბები, ინფრასტრუქტურა, პორტები და რკინიგზები, რომლებსაც ვაშენებთ, ვერაფრით ვერ დაიწვირთება, თუ არ იქნება ციფრული კავშირი სხვადასხვა ბაზრებს შორის. ამ შემთხვევაში ჩვენ საუბრობთ ევროპას და აზიას შორის კავშირზე. რა ტიპის კავშირზე არის საუბარი? ანუ რა ტიპის ციფრულ კავშირზე არის საუბარი? ეს ახლა საუბრობთ, რომ რეალურად ფურცელზე აღარავინ აკეთებს ხო განგარიშებას, თანამედროვე ტექნოლოგიები ამის ხელშეწყობას აკეთებს, მაგრამ მეორე მხრივ, რამდენად არის ეს სისტემატიზებული, რამდენად არის თანხოდრაში იგებს სხვა დანარჩენ სოფლიოსთან? აი, ეს ნაწილი STX-ისთვის რა ეტაპია? ზუსტად ამაზე საუბარი. ანუ არსებობს ტექნოლოგიური გადაწყვეტილებები გამგზავნებისთვის, თურისტის და გადამზიდავებისთვის. ეს არის ონლაინ პლატფორმები ზუსტად იმ სტილის, როგორიც არის მაგალითად უძრავი ქონების ბაზარზე Airbnb, ან არის ტაქსის ბაზარზე Taxify, ან Uber-ი, ან ნებისმიერი სხვა, რაც აკავშირებს გამგზავნებს გადამზიდავებთან. ანუ ჩვენ ვქნით ორ პროდუქტს, აქედან ერთი არის პლატფორმა, რომელიც საშუალებას მიცემს ქართველ გადამზიდავებს წვდომა ქონდეთ საერთაშორისო ტვირთებზე და იმისთვის, რომ საერთაშორისო აქტორებმა შეძლონ ქართულ გადამზიდავებს ენდონ და მიცენ ესე ვთქვათ შეკვეთები, ამისთვის ჩვენ ვქმნით დამატებით სერვისებს. მაგალითად,
ტვირთის მონიტორინგს ან გამარტივებულ დაზღვევას ან სხვადასხვა სერვისებს იმისთვის, რომ ქართველი გადამზიდვები უფრო მიმზიდველები გახდნენ საერთაშორისო ბაზარზე. ანუ თუ წერად გავიხრა ჩვენს მოყოლებსაც რომ ავხსნათ, ეს ნიშნავს რომ არ არის აუცილებელი თქვა რომელიმე ქართველ ოპერატორსა და უცხო ოპერატორ შორის კავშირშიც რომ ერთმა მეორეს მიაწოდოს ინფორმაცია ხელით, რომ გადაგზავნოს ამ სწორ ციხმა 11 ფაილი და უთხრას რომ ეს არის ჩემი რეალობა. ეს ნიშნავს რომ იქნება სისტემა რომელიც ხელმისაწვდომია ყველა მხარისთვის და რომელიც აჩვენებს რეალურად დინამიკას იმისა თუ რა ფორმით შეიძლება ესა თუ ის რესურსი იყოს გამოყენებული. კი ბატონო, ეს ნამდვილად ასეა. ამ სისტემის ძალიან დიდი უპირატესობა არის ის რომ ხდება სხვა ინფორმაციის შეგროვება იმასთან დაკავშირებით როგორ მუშაობენ ქართული ოპერატორები, რა ფასებია ბაზარზე, რა მიმართულებებია აქტუალური, ზოგადად ეს სტატისტიკა არის გამოსადეგი არამარტო ქართული კომპანიებისთვის, რომლებიც აპირებენ განვითარებას ლოჯისტიკურ ბაზარზე, არამედ საერთაშორისო აქტორებისთვისაც, აი მაგალითად, როდესაც ქართულ ტურიზმაზე არის ხოლმე კვლევები, ან ხდება ანალიზი იმის თუ რა დინამიკა სხვადასხვა საკონტეინერო სახმელეთ თუ სარკინიგზო თუ სხვა გადაზიდვების მხრივ, ამ შემთხვევებისთვის იდეალურია ჩვენ ვიცოდეთ, შეიძლება შესაძლებლობა გვაქვს რომ ვიცოდეთ ლაივში, ესე ვთქვათ, რა სიტუაცია ბაზარზე. რა მასშტაბს მოიცავს, ანუ ცალსახა რომ ის რაც ხდება თქვა დღეს საქართველოს რომელიმე პორტში ან რომელიმე სარკინიგზო გადაზიდვისას არ არის ამოგლეჯილი რეალობა. ეს უკავშირდება თითქმის მთელ მსოფლიოს, ყოველ შემთხვევაში ევრაზიის კონტინენტზე რამდენიმე ქვეყანას მაინც იმისთვის რომ ამ ტვირთების საწყის და საბოლოო დანიშნულების მიმართულება უცხოთ. რა მოცულობის ინფორმაციის დამუშავება დაგჭირდებათ თქვენ ერთი სრული თქვა პაკეტის შესაქმნელად რომელიმე კომპანიამ რო დაგიქირაოთ და ეს თუნდაც ეკითხოთ დღეს ყავთ თუ არა თოლში რომელიმე კომპანია ნიგეგმება თუ არა რომელიმეს გამოჩენა და დაახლოებით რა ტიპის ბაზის შექმნაზე არის საუბარი იმისათვის რომ სრული სურათის დანახვა შეძლოს ნებისმიერმა თქვა დაინტერესებულმა კომპანიამ. კი ბატონო, დღესდღეობით სულ სამი კვირაა რეალურად რაც ჩვენმა კომპანიამ დაიწყო გაყიდვები, ესე ვთქვათ, ანუ რაც გადამზიდავებს და გამგზავნებს აქვს საშუალება რომ დაინკონტაქტონ ერთმანეთს ჩვენი სისტემის მეშვეობით და გადაზიდონ ტვირთები, ამას ვაკეთებთ საქართველოს მასშტაბით ჯერჯერობით. ანუ ზუსტად იმას რაც გვინდა გავაკეთოთ აბრეშუმის გზის მასშტაბით ვაკეთებთ აღმოსავლეთ დასავლეთ მაგისტრალის დისტანციაზე, შეიძლება ითქვას აი ბათუმი თბილისის მიმართულებაზე და სხვა ქართულ მარშრუტებზე. ჩვენი მიზანი არის რომ რაც შეიძლება მეტად ამოხდეს ეფექტურობა. ანუ როდესაც ხდება ტვირთის მოთხოვნის განთავსება ტვირთის გადაზიდვის თაობაზე, მომენტალურად ამას იგებს ყველა გადამზიდავი, რომელიც ამავე მიმართულებით გადაზიდავს ტვირთს. შესაბამისად, მათ აქვს საშუალება, რომ თუ უკვე დატვირთულები არიან, უკანა გზაზე წამოიღონ ტვირთები უფრო იაფად და უფრო ადეკვატური ფასი შესთავაზონ მომხმარებელს, ან თუ გზად მარშრუტს ემთხვევა დაუშვათ მოთხოვნა მომხმარებლის, შეუძლიათ რომ შეავსონ თავიანთი სატვირთოები ან სხვა სატრანსპორტო საშუალებები ტვირთებით და ეს იწვევს უბრალოდ იმას, რომ ეფექტურობა მატულობს ბაზარზე. ანუ ცარიელი სივრცეების შევსება ხდება, დღეს ამას ვაკეთებთ ჩვენ. და ფაქტობრივად დაუტვირთავი რეისების შესრულების თავიდან აცილების შესაძლებლობა ჩდება კომპანიებსთვის, რომლებიც X გამოიყენებენ და ამ ინფორმაციას თვალს მიადევნებენ და მეორე მხრივ გადამზიდავებისთვის შესაბამისად შედარებით დაბალი ტარიფების შეთავაზების შესაძლებლობა, იმიტომ რომ ის გზა მაინც გასავლელი იქნებოდა ამათვე ოპერატორს. რა თქმა უნდა, ეს ხელს უწყობს როგორც გადამზიდავების ბიზნესის განვითარებას და უფრო სწრაფ ზრდას და სწორ დაგეგმას, ასევე ხელს უწყობს გამგზავნებისთვის ნორმალური და ხელმისაწვდომი ფასის შეთავაზებას. ამ სამი კვირის განმავლობაში კომუნიკაცია ვისთან ქონდა საქართველოს და ისიც იმაზეც უნდა გადავიდეთ, რომ საქართველო არ არის თქვენი მთავარი სამიზნე, თქვენ რეალურად ქვეყნის ფარგლებს გარეთაც აპირებთ ამ შეთავაზების გაკეთებას. რა ტიპის კომპანიებისათვის აპირებთ ჩვენს ქვეყანაში ამ შეთავაზების გაგზავნას? იყო თუ არა გამოხმაურება და რა გეგმები გაქვთ ამ სამი კვირიდან გამომდინარე უახლოეს პერიოდში? ანუ პირველი პროექტი, რაზეც მუშაობას დაიწყებთ, რა შეიძლება იყოს? პირველ რიგში მოგეხსენებათ, რომ ლოჯისტიკა არ არის სამწუხაროდ სფერო, ცოტა ფარდებს მიღმა სფერო, ანუ არ არის ის სფერო, რომელიც ფართოდ რეკლამირდება ან ბილბორდებზე შეიძლება შეხვდეთ. ამიტომ ადრესატიც ცოტა ყავს და შესაბამისად
მათთან შუალო კომუნიკაცია მიდის ხოლმე, იმიტომ რომ ერთი და იგივე თო ტრადიციული ბაზარი არის, როგორც მომხმარებლებისათვის, ასევე მომსახურე სფეროს წარმომადგენლებისათვის. კი ბატონო, თუმცა ბაზარი საკმაოდ დიდია. ანუ იმის თქვა მინდა რომ ბიზნესი ყოველთვის რეაგირებს უკეთეს ფასზე, უკეთეს პირობაზე, მეტ კომფორტზე და ხელმისაწვდომობაზე. ანუ ნაკლებ დროს თუ დახარჯავენ ადამიანები იმაში, რომ თავიანთი ფარდის უკანა საქმეები დაარეგულირონ და ამით მიიღებენ უფრო კარგ ან შემოსავალს ან შედეგს, ამას ვცდილობთ, რომ აუხსნათ და მივაწოდოთ ადამიანებს ეს ხმა. ამ სამი კვირის მანძილზე სწორედ ამაზე ვიმუშავეთ. კომპანიები, რომლებსაც შევხვდით, არიან როგორც სამომხმარებლო პროდუქტების იმპორტიორები, ასევე ექსპორტიორები, ღვინის მწარმოებელი კომპანიები. ჩვენ პორტფოლიოში უკვე არიან კომპანიები, რომლებიც სამედიცინო ინვენტარს იმპორტს აკეთებენ, ან რომლებიცაც ღვინო გააქვთ ევროპაში. ასევე აქტიურად თანამშრომლობთ სხვადასხვა დიდ ქართულ ორგანიზაციებთან, სწორედ იმიტომ, რომ ჩვენი მთავარი ფოკუსი არის გლობალურ ბაზარზე გასვლა. ანუ დღესდღეობით ჩვენი პროექტი, ესე ვთქვათ, შეგვიძლია ვთქვათ, რომ სატესტო რეჟიმშია, იმიტომ რომ სექტემბერში ვაცხადებთ საინვესტიციო რაუნდს, სადაც ველოდებით უფრო მეტ ინვესტიციას იმისთვის, რომ უკვე დავიწყოთ გაფართოვება. ანუ მივედით იმ ეტაპზე, როდესაც გავტესტეთ ეს პროექტი, ორი პროდუქტი გვაქვს, რომლებიც მინიმალურ პროდუქტს ეძახით, რომელიც შეგვეძლება უკვე რაუნდის დასასრულს, როდესაც სათანადო ინვესტიცია გვექნება, რომ გლობალურ პროდუქტად გადავაქციოთ. თანამშრომლობთ ანაგლის კონსორციუმთანაც, მათ შორის, რომელიც დაინტერესებულია ზუსტად აი ამ ინფორმაციის მიმოცვლით, ანუ SSA Marine-ის ოპერატორი, რომელიც იქნება ამ პორტის. უშუალოდ კონსორციუმთან არის თქვენი შეთანხმება თუ ამერიკულ SSA Marine-თან? უშუალოდ კონსორციუმთან, კი ბატონო, მასთან დაკავშირებულ ხარ. და თუ არ არის კომერციული საიდუმლო, რა ტიპის თქვა ინფორმაცია უნდა შექმნათ და უშუალოდ ამ მიმართულებით? ჩვენ ვიღოთ კონსორციუმს მოთხოვნის შესაბამისად, თუმცა ინფორმაციას გადამზიდავების შესახებ, ანუ იმ სახმელეთო გადაზიდვების შესახებ, რომლებიც ხორციელდება საქართველოს მასშტაბით, მათ აქვს ჩატარებული კვლევა, რომელიც გულისხმობს 2024 წლისთვის 70,000 სატრუფოს მომსახურებას პორტისთვის, რაც ძალიან სათუოა, იმიტომ რომ ქართული სატრუფოს, ესე იგი ლოჯისტიკური ბაზარი ვერ ეწევა ამ განვითარებას. 2024-ში ჩვენ არ გვექნება ამ დინამიკას დასატარებელი ეს რაოდენობის სატრუფოები. შესაბამისად მოხდება ის, რომ ისევ თურქული კომპანიები დაიწყებენ ქართული ტურისტების დარებას. ანუ ნაკლებ ეკონომიკურ ბენეფიტს მიიღებს საქართველო ანაკლიის პორტიდან იმ შემთხვევაში, თუ დროულად არ მოხდა ამ ბაზრის გაჯანსაღება. ზუსტად ამიტომ ვაძლევთ ჩვენ საშუალებას პატარა მეწარმეებს, რომ ციფრულ ელექტრონულ სივრცეში შეეჭიდონ დიდ ტვირთებს, ესე ვთქვათ, და მათ რისკებს ვაძლევთ სხვადასხვა სერვისებით. რამდენად რეალისტურია, რომ თქვენ ყველა გადამზიდავისაგან გქონდეთ ინფორმაცია? ანუ მე თუ ვარ რომელიმე პატარა გადამზიდავი, სამი თქვათ სატვირთოთიან რაღაც მსგავსი, ჩემ შესახებ არსებობ, იცით რომ არსებობ ბაზარზე, მაგრამ მე შეიძლება არ გაწვდი თქვენ ინფორმაციას, რა მარშრუტს გავდივარ. აი ეს რამდენად გაძლევთ იმ შესაძლებლობას, რომ სრული სურათი დაუდოთ დაკვეთს? ჩვენი ბიზნეს მოდელი შედგება, ცნობილი ერთი სტრატეგია არსებობს, hook and bait-ს ეძახიან, ანკესის და მსხვერპლის სტრატეგიას, სადაც თავაზობთ გადამზიდავებს ძალიან ხელმისაწვდომ და IAP პროდუქტს, რომელიც ეხმარება მათ თავიანთი ოპერაციების დაგეგმაში. ანუ მათ საშუალება აქვთ, რომ ის თავიანთი სავი ავტომობილი აკონტროლონ, უყურონ რუკაზე, როგორ გადაადგილდებიან ეს მძღოლები, ვიცენ მათ დავალებები, განსაზღვრონ ფინანსები ამ ავტომობილების შეკეთების განრიგი, ესე ვთქვა, და ასე შემდეგ. ეს არის ხელსაწყო, რომელსაც ყველა გადამზიდავი იყენებს, ვისაც 3-ზე მეტი ავტომობილი ყავს, ესე ვთქვათ, და საბაზრო ფასი დაახლოებით $500-დან იწყება ასეთი პროდუქტების. ჩვენ სულ რაღაც ფიქრობთ, რომ 50 ლარი რა თქმა უნდა, რომ შევთავაზოთ ქართულ მომხმარებელს ანალოგიური პროდუქტი, რომელიც ინოვაციურია იმით, რომ არის იმდენად მარტივი გამოსაყენებლად, რამდენადაც ქართულმა სატრუფოს მსხვილმა შეიძლება რომ გამოიყენოს. აქედან ჩვენ გავიგებთ, მივიღებთ ინფორმაციას იმის თაობაზე, რა მარშრუტები და განრიგები აქვთ
გადამზიდავებს და შეგვეძლება რომ და რა თვირთები მიაქვს ასე რომ შეგვეძლება რომ შევთავაზოთ მოცემულ თარიღებში კონკრეტული თვირთების უკანაგზაზე წამოღება რომელიც ემთხვევა მათ მიმოსვლის სიხშირეს ან ინტენსივობას. ეს კინგზთან დაკავშირებით თუ ქონდათ კონსულტაციები საქართველოს კინგზიდან და იმასე ოპერირებადი თქვა კომპანიებიდან რამდენად არის თქვა სურვილი რომ ჩაერთონ ამ სქემაში იყვნენ ინფორმირებულები და მეორე მხრივ შესაძლოა შეთავაზებასთან დაკავშირებით ახალი კლიენტები იყვნენ ამ პლატფორმის დახმარებით. კი ბატონო, საქართველოს კინგზა ისევე არის სახელმწიფო შპს ჯერჯერობით ჩვენს პროექტში კომპანიაში 5% წილის ფლობელი არის ეკონომიკის სამინისტრო, ამიტომ ძალიან გვიათ ულდება ხოლმე კომუნიკაცია სხვადასხვა სტრუქტურებთან. ჩვენ თავიდან დავიწყეთ სახმელეთო ავტო გადაზიდვებით, ესე ვთქვათ, მივახციეთ გარკვეულ შეთანხმებას ანაკლიის კონსორციუმთან და საქართველოს ფოსტასთან თანამშრომლობთ ასევე რკინიგზას შემდეგი ეტაპი, იმიტომ რომ რკინიგზას ნაკლებად აქვს ხოლმე საშუალება რომ აი ეს მაქსიმალურად ეფექტურად ცდილობს ისედაც რომ გამოიყენოს თავის გადაზიდვა და შეგვიძლია რესურსებიდან გამდნარი ტვირთოს მაქსიმალურად. ამიტომ ბოლო იქნება რკინიგზა რომელსაც მივაკითხავთ. საქართველოს ფოსტა ახსენეთ და ფოსტის შემთხვევაში რა სქემა მუშაობს? ჩვენ გვინდა რომ საქართველოს ფოსტა იყოს პირველი გადამზიდავი რომელიც ტვირთის განთავსებისას შემოგთავაზებს საკუთარ ფასს. ზოგადად მომხმარებლებს ქართულ ბაზარზე არ აქვთ ხოლმე ინფორმაცია გადაზიდვის რეალური საფასურების თაობაზე და ამიტომ როგორც აღნიშნეთ არ რეკლამირდება ეს ფერო აქტიურად, ამიტომ ხშირად ფორვარდერების სხვერკლებიან ხოლმე ესე ვთქვათ და გაცილებით უფრო დიდი ფასის გადახდაო ზოგადად ვიდრე საჭიროა. ჩვენ ვიდეო ქართული საქართველოს ფოსტა იყოს ერთგვარი სტანდარტი, რომელსაც არამარტო ამანათების არამედ ტვირთების გადაზიდვის უნარიც აქვს. და სისტემა ავტომატურად, როდესაც ტვინს განათავსებ, შემოგთავაზ დაგითვალოთ და შემოგთავაზოთ ფოსტის ტარიფი. ეს თქვა საშუალებას მოგცემთ, რომ სანამ მიგუდები სხვა შემოთავაზებებს, იცოდეთ საორიენტაციო ფასი, იცოდეთ სახელმწიფო შპს, ესე ვთქვათ, როგორ საშუალო ფასს გთავაზობთ, მომხმარებლისთვის არის დამატებითი ინფორმაცია და თუ მოხდება ისე, რომ არც ერთი გადამზიდავი გზად არ შეგხვდებათ, ანუ არავინ არ შემოგთავაზებთ თავიანთ სერვისს, ფოსტა მაინც დააგვაყოფილოს მოთხოვნას. შემოდგომაზე ველოდებით ახალ ეტაპს, წარმატებას გისურვებთ ამ ნაწილში და რა თქმა უნდა ყველა იმ ურთიერთობაში, რომელიც დღეს არსებობს და მომავალში აუცილებლად კიდევ უფრო მეტი იქნება, უთუმეტეს ეს მხოლოდ სამი კვირის მონაგარია ოფიციალურად დაწყებული სამუშაობიდან. მადლობა იმისთვის რომ იყავით ჩვენთან ერთად. ლაშა გორგოშიძე X-ის დამფუძნებელს მასპინძლობდით საქმე ინგლისეთში. ძალიან საინტერესო პროექტია და დარწმუნებულია რომ ის მონაცემები რომელიც ამ პლატფორმაზე შეგროვდება ძალიან მნიშვნელოვანი იქნება. არა მხოლოდ კერძო სექტორისთვის, არამედ სახელმწიფოსთვისაც. მადლობა კიდევ ერთხელ მას ჩვენთან ერთად ყოფნისთვის. ახლა წის არეკლამო პაუზა გვოლდება. იქამდე გადავხვდეთ გრძელოდიან ამის პროგნოზს და რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით.
მთავრობამ პლასტიკის პარკების აგრძელვასთან დაკავშირებით რეგულაციები შეარბილა. შესაბამისი ცვლილებები პლასტიკისა და ბიოდეგრადირებადი პარკების რეგულირების წესში 26 წუთი შევიდა მთავრობის გადაწყვეტილებით. რა შემთხვევაზე არ გავრცელდება ტექნიკური რეგლამენტის მოთხოვნის დეტალებზე სასაუბროთ თათია ჩაფიჩაძე გვერდება და მასპინძლოდ გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროს ნარჩენების მართვის პოლიტიკის სამართლოს უფროსის მოვალეობის შემსრულებელს ქრისტინე ვარდანაშვილს მოგესალმებით თათია დილამშვიდობის. დილამშვიდობის. ადიახ საქართველოს მთავრობის ტექნიკური რეგლამენტის მიხედვით 2018 წლის 1 ოქტომბრიდან ჯერ კიდევ 15 მიკრონზე ნაკლები სისქის პლასტიკის პარკების წარმოება, იმპორტი და რეალიზაცია იკრძალა. ამავე რეგლამენტის მიხედვით კი 1 აპრილიდან სრულად აიკრძალა ოქსოდეგრადირებადი პლასტიკის პარკების წარმოება, იმპორტი და რეალიზაცია. კოდექსის მიხედვით რეგულირების წესის დარღვევის მეწარმე სუბიექტების 500 ლარი დაჯერიმებასა და შესაბამისი პროდუქციის კონფისკაციას განმეორებით ჩადენილი ქმედებას კი 1000 ლარი დაჯერიმებას იწვევდა. უფრო ცვლად თემასთან დაკავშირებით ქრისტინე ვარდანაშვილს ვსტუმრობ. მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. მოდით პირველ რიგში შერბილებაზე ვისაუბროთ, რატომ შერბილდა კოდექსი და რა დათქმებს ითვალისწინებს, რა შემთხვევაში არ ვრცელდება მათზე რეგლამენტი. მოგესალმებით, მე ვესალმები თქვენს მაყურებელს. რაც შეეხება კოდექსს, ტექნიკურ რეგლამენტს, როგორც თქვენ აღნიშნეთ, 26 ივლისს თავების მიერ მიღებული იქნა დადგენილება ტექნიკურ რეგლამენტში პლასტიკის და ბიოდეგრადირებადი პარკების რეგულირების წესში ცვლილებების შეტანის თავებაზე და უფრო განიმარტა კონკრეტული პარკების სახეობები, რომლებზეც არ გავრცელდება რეგულირება. ეს არის შესაფუთი მასალები, ანუ პარკები, რომელიც შესაფუთად გამოიყენება. ეს არის პლასტიკის ოქსოდეგრადირებადი და ოქსობიოდეგრადირებადი პლასტიკის პარკების წარმოება ექსპორტის მიზნით. ეს არის პარკები, რომლის სისქე 50 მიკრონზე მეტია, ხოლო სიგრძე სიგანე არის 55 და 70 სანტიმეტრი და ეს არის ეგეთწოდებული DHL-ის პარკები, რომელიც თავისუფალ სავაჭრო ზონებში ხდება. რა გახდა მიზეზი შერბილების, რატომ მოხდა ახლა გადახედვა, ვერ მოხდა გადაწყობა ბიზნესზე, ეს რაღაცა ერთგვარი ხარდაჭერის გადადგმულნა ბიჭი რა არის ახლა? ეს ძირითადად გამოიწვია ადგილობრივი ბიზნესის, ჩვენ ადგილობრივმა ბიზნესმა ვერ მოახერხა გადაწყობა ახალ რეგულირების შესაბამისად, ამიტომ ჩვენ დაუშვით მათთვის, ვინც აღწარმოებს პლასტიკის ან ოქსოდეგრადირებადი ან ოქსობიოდეგრადირებადი პარკების წარმოება, შესაძლებელი იქნება ესეთი წარმოება არ დაიხუროს და ექსპორტის მიზნით განხორციელდეს ასეთი პარკების წარმოება. ასევე კიდე ერთი მნიშვნელოვანი სიახლე, რაც არის ტექნიკური რეგლამენტი, რაც შემოიტანა 2018 წელს მიღებული ტექნიკური რეგლამენტი მოცულებებამდე ითვალისწინებდა და რომ ბიოდეგრადირებადი პარკების წარმოება შესაძლებელი იქნებოდა მხოლოდ შესაბამისი სერტიფიცირების გავლის შემდგომ. ეს არის ცოტა გრძელვადიანი პერიოდი, რომელიც მას კრედიტებელი, მას სერტიფიცირებელი ორგანოები არის ორი ევროპაში. შესაბამისად 2021 წლამდე მთავრობამ მიიღო გადაწყვეტილება, რომ ადგილობრივ მწარმოებლებს შეუძლია ბიოდეგრადირებადი ნედლეულის საფუძველზე აწარმოონ ესეთი ბიოდეგრადირებადი და კომპოსტირებადი პარკები. მათ არ მოეთხოვებათ 2021 წლამდე ესეთი სერტიფიცირების გავლა და შესაძლებელი იქნება თავისი წარმოება მხოლოდ ლაბორატორიული დასკვნის საფუძველზე და ეს ლაბორატორიული დასკვნა უნდა ითვალისწინებდეს, რომ ეს პარკი არ შეიცავს პლასტიკს. ანუ დღეს რა მდგომარეობა კონკრეტულად 1 აპრილიდან აუგზალეთ პარკები, მაგრამ ფაქტია, რომ ბევრ სავაჭრო ქსელში დღემდე ხვდებით და დაჯერიმების და ვთქვათ შემოწმების მეჩვენებელი საკმაოდ მოისუსტებს, ასე ვთქვათ. რა მივიღეთ საბოლოო ჯამში? დიდი ხანი ამ კანონ პროექტზე მიდიოდა მუშაობა, დიდი ხანია ვიცოდით, რომ უნდა გადაწყობილიყავით, მაგრამ რეალურად მივიღეთ და მერე მივხვდით, რომ ლაბორატორია არ მქონდა, შესაბამისი ვერ მომწმებდით, ძალიან ბევრი ბიზნეს პრობლემა შეექმნა, იყო იმპორტირებული პროდუქცია, რომელიც ასევე არ აკმაყოფილებდა მოთხოვნებს, მაგრამ მაინც მოხდათ ჩვენს ქსელში. როგორი სურათი გვაქვს დღესდღეობით? დღეს, როგორც აღნიშნათ, ეს ტექნიკური რეგლამენტი შევიდა ძალაში გასული წლის სექტემბერში, 1 ოქტომბრიდან ამოქმედა, 1 ოქტომბრიდან მშვენიერი მარჩევნებლები მიიღეთ, ან ორი ისოთხელი პარკები, 15 მიკრონზე ნაკლები პარკები და ის ნიშანდებული პარკები ჩვეულებრივად გამოჩნდა ბაზარზე, ანუ აღარ იყო ეს თხელი, ყველაზე ცუბი ფრაქციის პარკები, ხოლო პარკები, რომელიც 15 მიკრონზე ზევით იყო, შესაბამისი ნიშანდებით იყო, მომხმარებელმა იცოდა, რომ ეს არის ჩვეულებრივი პარკი, ის ნიშანდება და ის მოთხოვნები, რაც ტექნიკურმა რეგლამენტმა დააყენა, ეს სრულდებოდა. რაც შეეხება უკვე სრული აკრძალვის შემდგომ,
მაინც ბიზნესისთვის არ იყო საკმარისი დრო, როგორც აღმოჩნდა ისინი, თუმცა ჩვენ როდესაც დაიწყეთ სამინისტრო ამაზე მუშაობა 2-3 წლის განმავლობაში გრძელდებოდა, ყველა მხარე იყო ჩართული და ყველა მიცოდა, რომ ესეთი ტექნიკური რეგლამენტი მომზადდებოდა და ტექნიკური რეგლამენტი გაითვალისწინებდა იმას, რაც არის გათვალისწინებული, მაგრამ მიუხედავად ამისა ბიზნესმა ვერ გადაეწყო და შესაბამისად 1 აპრილიდან ადგილობრივი ბაზარი არ აღმოჩნდა მომზადებული. თუმცა იმპორტირებული ბიოდეგრადირებადი და კომპოსტირებადი პარკები შემოვიდა, აპრილის თვიდან იყო შემოსული. ერთადერთი შემთხვევა იყო, როდესაც საეჭვო გახდა პარკები, საიმპორტო პარკები, არის თუ არა ბიოდეგრადირებადი და ეს პარკები ეხლაც არ არის შემოსული. მიმდინარეობს ამ კონკრეტულ კომპანიაზე დავა კომპეტენტური ორგანოში, როდის შემთხვევაში არის შემოსავლების სამსახური და შესაბამისად დავა ჯერჯერობით შემოსავლების სამსახურში მიმდინარეობს. რაც ეხება ადგილობრივ ბიზნესი ახლა უკვე გამოთქვავს მზადყოფნას, მათ დაიწყეს სერიოზული მომზადება ახალი რეგულაციების შესაბამისად, მოიძიეს ბაზარი, როგორც ყველა რა თქმა უნდა ვერა, მაგრამ რამდენიმე მსხვილი კომპანიამ უკვე როგორც ვიცი წინასწარი ხელშეკრულებებიც კი გააფორმა ამ მედლეულის მომწოდებლებთან, გადააწყვეს თავიათი აღჭურვილობა და იმედი ვიქონიოთ ყველამ, რომ ადგილობრივი ბაზარიც ფეხს აუწყობს ახალ რეგულირებას და მომზადები აქვთ მიცემული მათ ამისთვის. ერთგვარად რაღაცნაირად რბილად მოქმედებს სახელმწიფო, ასე ვთქვათ, არაჯარიმებს და რაღაცა ითვალისწინებს ბიზნესის აზრს. სადამ გაგრძელდება ეს ლოიალური მიდგომა? ეს ლოიალური მიდგომა გაგრძელდა იქამდე, სადამ დღესაც ცვლილებები შევიტანეთ. ცვლილებები უკვე მიღებული არის და ახლა უკვე დრო არის, რომ ყველამ კანონის შესაბამისად ვიმოქმედოთ. თვითონ წარმოებელმაც ადგილობრივი წარმოება რამდენად არის თუ ეს სრულად იმპორტირებული მასალა, იმიტომ რომ ეს ბიზნესი რაც მე დავდივარ ხა ჩემი სამინისტრო არ არის ამ წარმო რეალიზაციის ნაწილში ტექნიკურ მალებელამენტმა დაადგინა რომ შემოწმებელი ანუ ზედამხედველობას უწევს ადგილობრივი თვითმმართველობები. ახლა კონკრეტულად მე სადაც დავდივარ, რამდენჯერმე კი გამოჩნდა ეს ბიოდეგრადირებადი და კომპოსტირებადი პარკები, ეს იყო აპრილის თვეში, მაგრამ სამწუხაროდ იმიტომ რომ საბჭო ქსელებიც ერთმანეთს უყურებენ, აი ჩემთან ბიოდეგრადირებადი გავყიდე, მე ზურს გადავიხდი, როდესაც გვერდზე ქსელური მარკეტის სხვა პარკს ყიდის, შედარებით მოიკლო და ახლა მე პირადად რასაც ხედავ, სამწუხაროდ ისე პლასმასის პარკები არის, აწერია კიდევაც შემოდგენლობაზე, არც მალავენ და უშუალოდ რო არის ეს პლასტიკისგან, მაგრამ უკვე ჩვენ ველოდებოდით ისევე როგორც თვითმმართველობები და ისევე როგორც ჩვენი ზედამხედველობის სამსახური, რომელიც გამოიწვევს წარმოების პროცესში ამ პარკებს, უკვე ცვლილებები შესული არის და ნამდვილად დაიწყება უკვე სერიოზული შემოწმებები. შემოდიშეთ ამ შემოწმების ნაწილში, როდესაც თქვათ დამამზადებლები საუბრობდა, რაღაცა ლაბორატორიული თქვათ პრობლემები არსებობდა, რომ არ არსებობდა შესაბამისი ლაბორატორიები და მათ დაჭირდებოდა საზღვარგარეთ გაგზავნა, რომ აი თქვენ დავაც ახსენეთ, რომელიც მხარეებისათვის საინტერესო იქნება, იმიტომ რომ შედეგი ვინ უნდა და ანუ ყველა ჯერზე სამხარეო ექსპერტიზას უნდა მიმართონ, თუ შესაძლებელი იქნება, რომ მათ შორის ის მასალა იყოს შემოწმებული მარტივად. აი ეს ეტაპი სახელმწიფოს მხრიდან რამდენად არის გავლილი, რამდენად არის თუნდაც ამ რეგლამენტის ცვლილების შემდეგ ლაბორატორიის გაკეთება დაწყებული, ან რა უნდა გააკეთონ კომპანიებმა, თუნდაც ქსელური მარკეტები აიღოთ, რომელსაც მომწოდებლისგან აქვთ შეთავაზებული რაღაცა ტიპის პარკები და იმას აწერია შემოდგენლობაში, რომ ის არის ბიოდეგრადირებადი, მაგრამ შემოწმებისას აღმოაჩენ ზედამხედველი ორგანო, რომ გრანტზე საუბრობდა მინისტრი, რომ და ყოფილიყო გამოყოფილი და ამ გრანტის ფარგლებში უნდა მომხდარიყო ლაბორატორიის შექმნა, მე მგონი თუ არ მიშლებს. ჩვენი ლაბორატორია, ანუ იმ სტანდარტით, რაც ტექნიკურმა რეგლამენტმა დაადგინა, ეს 1332 სტანდარტი, ამ სტანდარტის შესაბამისად 2021 წლის 1 იანვრისთვის უნდა იყოს მზად. მანამდე სანამ ეს ლაბორატორია იქნება უფრო გამარტივებული, ვიქცით შეუძლია ადგილობრივ მწარმოებლებს ან აიღონ სერტიფიკატი, რომელიც დაადასტურებს, რომ ისინი ნამდვილად 1332 სტანდარტის შესაბამის პარკებს ამოწმებენ, ან თუ ამ სტანდარტის სერტიფიკატს ვერ აიღებენ, ნებისმიერი აკრედიტებული ლაბორატორიიდან დასკვნა, რომ მათი წარმოებული პარკი არ შეიცავს პლასტიკს, ეს იქნება სამხარაული თუ ეს იქნება ნებისმიერი სხვა ლაბორატორია, რომელსაც აქვს შესაბამისი აკრედიტაცია. თუ ხდება დღესდღეობით, აი თუ გაქვთ მაგალითად ან დაჯერიმების შემთხვევები, რამდენი იყო, როგორ მიმდინარეობს ეს პროცესი? მე
სურათი პირველი გაჯარიმებები სამწუხაროდ მე არ ვიცი, იმიტომ რომ ტექნიკური რეგლამენტის მიხედვით სამი კომპეტენტური ორგანო არის ამ კუთხით, ერთი არის შემოსავლების სამსახური, შემოსავლების სამსახურიდან ხა ციფრები მე არ ვიცი, მაგრამ ვიცი რომ ბევრი პირველ ეტაპზეც, მეორე ეტაპზეც ცოტა შემოდიოდა პარკები და ტექნიკური რეგლამენტის მოთხოვნებს ვერ აკმაყოფილებდა, ესეთი პარკების კონფისკაცია და განადგურება მოხდა, ესეთი ნამდვილად იყო შემოსავლების სამსახურის ტექნიკური სტატისტიკა სამწუხაროდ მე არ მაქვს. რა შეეხება უკვე თვითმმართველობების მიერ იყო თუ არა დაჯარიმებები, ვერ გეტყვით, სამწუხაროდ არ მაქვს ეს ინფორმაცია, იმიტომ რომ რეალიზაციის ნაწილში თვითმმართველობები არიან კომპეტენტური ორგანოები, რომლებიც შემოწმობენ ეს პარკები არის თუ არა აკმაყოფილებელი თუ არა იმ დადგენილების მოთხოვნებს, რომელიც მიღებულია. კი ბატონო, ბიზნესის შიში იყო ის, რომ ვერ მოახერხდებოდა, ვერ მოასწრებდნენ და სრულად იმპორტირებული ჩაანაცვლებდა და ისინი დარჩებოდნენ, თქვათ, მათ შორის ძალიან ბევრს ჰქონდა აღებული იგივე აწარმოება საქართველოს ფარგლებში სესხი, ვერ მოხდებოდა მათი დაფარვა და ასე თქვათ გაკოტრების წინაშე დადგებოდნენ. მათ არგუმენტებს და პოზიციას როგორ უპასუხოთ? ტექნიკური რეგლამენტი უკვე თითქმის ერთი წელია ძალაში არის, სექტემბერში იყო მიღებული და ოქტომბრიდან შევიდა ამოქმედ და წამებლები ითხოვდნენ, სხვადასხვა დროს ითხოვდნენ გადავადებისთვის, ან რაღაც ეს იყო 6 თვე, 8 თვე, 1 წელი, 2 წელიც, ну სხვადასხვა ვადები იყო. ამასობაში უკვე გარდა იმისა, რომ იღიცოდნენ ადგილობრივ მომწარმებლებს, ეს ტექნიკური რეგლამენტი იქნებოდა მიღებული, იმის გარდა კიდე უკვე 1 წელი გავიდა და თუ კიდე ახლაც ვერ მოასწრეს, მაშინ ალბათ და თან ბიზნესის გაკეთება, იმიტომ საკმაოდ რო არის უკვე გასული, რო დაწებული, მაინც გქონდეთ მით უმეტეს ახლა მთავრობამ ისეთი შემაძლებელი ცვლილებები შეიტანა, რომ აღარ სჭირდებათ მათ 2021 წლამდე სერტიფიცირების გავლა, ანუ აკრედიტაციის გავლა იმ სერტიფიცირებული ორგანოებიდან, რომელიც საერთოდ ითვალისწინებს, რომ ეს ქარხანა ნამდვილად 13412 სტანდარტის პარკს არ მოწმობს და შეუძლია ლაბორატორიული დასკვნის საფუძველზე აწარმოონ პარკები. ანუ შეჯამების სახით რა ვთქვათ, 1 აპრილიდან აღკრძალეთ, თუმცა არ ხდებოდა შემოწმება, მიეცათ მათ რაღაც რულია და როდიდან იქნება ის, რომ სამეურნეობაში ზემოხმარებელი შევა აღარ ნახავს პლასტიკის პარკს, იქნება ბიოდეგრადირებადი და ის კანონი რაც ამოქმედ და იქნება რეალურად და თუ კი და ეცოდინება ბიზნესაც, რომ თუ კი შეიძლება სავაჭრო ქსელს მათ შორის თუ კი შეიძლება სავაჭრო ქსელში ამა თუ იმ პლასტიკის პარკს დაჯერიმდება. აი ეს რეალურად როდიდან ამოქმედდება? იქნება 1 ოქტომბერია 2020 წელი არ არის ეს ტექნიკური რეგლამენტი არის ძალაში და იქ არც ცვლილებები შესულა, არც გადავადებულ, არც არაფერი, უბრალოდ იმის გამო რეგულირებადი ცვლილებას, ეს ცვლილება მიღებული არის უკვე, ერთი კვირა არის რაც მიღებული იქნა და ყოველას მთხოვდა მოხმარებელსაც, მწარმოებელსაც, მაღაზიის სავაჭრო ქსელებსაც, რომ გაითვალისწინონ ეს, რომ უკვე ყველაფერი, ყველანაირი დრო ამოიწურა, მიღებული არის ტექნიკური რეგლამენტის ცვლილებებით და ის მოთხოვნები რაც აუცილებელი არის ქვეყანაში ყველამ დაიცოს. მადლობა სტუმრობისთვის. კრისტინა ვარდენაშვილი, ნარჩენების მართვის პოლიტიკის სამართლოს უფროსი იყო ჩვენი დილის გადაცემის სტუმარი. მადლობა საინტერესო საუბრისთვის. რომელი ავტომობილებით მოძრაობენ მსოფლიოში ყველაზე მდიდარი ადამიანები, გამოცემა Forbes-მა თავისივე სიაში შემოვალი ადამიანების ავტოპარკი შეაფასა და როგორც აღმოჩნდა, ისინი პრემიუმ კლასის ბრენდების მიხედვით არ არჩევენ მანქანებს და მაგალითად Jeff Bezos-ი Honda-თი მოძრაობს, აქედან გამომდინარე, რომ მისთვის კომფორტულია და არა Mercedes McLaren-ით მაგალითად. მოკლედ, რა დგას მილიარდერების ავტოფარეხში, ნახოთ მარია მადამიას სიუჟეტში. მილიარდერების ავტოფარეხი რეალურად არც თუ ისე მდიდრულად გამოიყურება. ჩამონათვალი კი პირველი მარკ ზუკერბერგით დავიწყოთ, რომელიც ყოველდღიურ გადასაადგილებლად არც მეტი არც ნაკლები Honda Fit-ს იყენებს. 72 მილიარდ 3 მილიონი დოლარის აქტივების მფლობელი და Forbes-ის სიაში რიგით მერვე ადგილზე დასახელებული ზუკერბერგის ავტოპარკში მოიძებნება Volkswagen Golf-იც და კიდევ რამდენიმე ბიუჯეტური მანქანა, თუმცა კოლექციაში არც ერთი არ არის ზვირადღირებული. ყოველ შემთხვევაში ასია დღევანდელი მდგომარეობით და არც მკვეთრ ცვლილებებს გეგმავს ამ მიმართულებით. Tesla-ს დამფუძნებელი Elon Musk-ი კი გასაკვირი არც არის, რომ უპირატესობას ამავე ბრენდის და თანაც ბიუჯეტურ Tesla Model S-ს ანიჭებს, თუმცა როგორც თავად წერს Twitter-ზე, ბავშვებთან ერთად გადაადგილების დროს მისი არჩევანი Tesla Model 3-ზე ან X-ზე ჩერდება. როგორც ჩანს, დიდრები არ ხარჯავენ ბევრ ფულს ავტოპარკის მიმართულებით, ხოლო რაც შეეხება Elon Musk-ის ქონებას, ის Forbes-ის მიხედვით 22 მილიარდ 3 მილიონ დოლარად არის შეფასებული. შედარებით ძვირადღირებული გემოვნება აქვს Bill Gates-ს და Porsche 959-ს ირჩევს, როგორც თავად ყვება
Bloomberg-თან 1979 წელს, როდესაც Microsoft-ი ჯერ მხოლოდ იწყებდა პოზიციონირებას ბაზარზე, პირველად იყიდა Porsche 911. მოგვიანებით ის გაყიდა და 2012 წელს აუქციონზე გაიტანეს, რომელიც $80,000-ად გაიყიდა. მას შემდეგ Gates-ი ბრენდის ერთგული დარჩა, ხოლო მისი ქონება $86.5 მილიარდი დღევანდელი მდგომარეობით და ამ მაჩვენებლით მეორე ადგილს იკავებს Forbes-ის რეიტინგში. Hammer H2-ია Michael Dell-ის კომპანია Dell-ის დამფუძნებლის არჩევანი, თუმცა მისი წინამორბედებისგან განსხვავებით ის ავტომობილების კოლექციით არის დაკავებული და მის ავტოფარეხში მოიძებნება ასევე Porsche-ს სხვადასხვა მოდელებით. რაც შეეხება მის ქონებას, ის 34 მილიარდს აჭარბებს და მილიარდერებს შორის 25 ადგილს იკავებს. კიდევ ერთი მილიარდერი მოკრძალებული გემოვნებით Larry Page-ია, რომელიც გადასაადგილებლად Toyota Prius-ს ირჩევს. Google-ის დამფუძნებელი და $50.8 მილიარდი ქონების მფლობელი უმდიდრესი ადამიანი საკუთარ არჩევანს განმარტავს იმ არგუმენტით, რომ ავტომობილი კომფორტული და ეკონომიურია. და ბოლოს, Jeff Bezos-ი მსოფლიოს უმდიდრესი ადამიანი Honda Accord-ით მოძრაობს. $131 მილიარდი ქონების მფლობელი აღნიშნული ავტომობილით 2013 წლიდან მოძრაობს და მის შეცვლას ჯერ კიდევ დიდხანს არ გეგმავს. შვიტვეში ღვინის ექსპორტი 4%-ით, მიღებული შემოსავალი კი 6%-ით გაიზარდა. 2019 წლის 7 თვის განმავლობაში საქართველოდან მსოფლიოში 57 ქვეყანაში 57 მილიონ 200 000 ბოთლამდე ღვინო ექსპორტირებული და მისი ღირებულება $114 მილიონ აჭარბებს. ღვინის ეროვნული სააგენტოს მონაცემებით ექსპორტი გაიზარდა ქართული ღვინის სტრატეგიულ ბაზრებზე, ეს არის ამერიკის შეერთებული შტატები 60%-ით, დიდი ბრიტანეთი 19%-ით, ჩინეთი 21%-ით და პოლონეთი 19%-ით. რა შეეხება ექსპორტიორი ქვეყნების ათეულს, ლიდერის პოზიცია კვლავ რუსეთს უჭირავს. 29.122.711 ბოთლის ექსპორტი განხორციელდა 7 თვეში, რომელსაც უკრაინა და ჩინეთი მოსდევენ. 7 თვის მონაცემებით სხვადასხვა მოცულობების ღვინის ექსპორტი 253 კომპანიამ განახორციელა. განახლებულ სტატისტიკაზე და 2019 წლის რთველი სეზონის სამზადისზე უნდა ვისაუბროთ ჩვენ სტუმართან, ლევან მეხუზლა, ღვინის ეროვნული სააგენტოს თავმჯდომარე, შემოგვიერთდა საქმიანი დილის ეთერში. მოგესალმებით, ლევან. ასე მხარ ჩვენთან ერთად. შალი სტატისტიკა გადაცემის დასაწყისშიც გავაცანეთ ჩვენს მაყურებელს, მაგრამ ახლა მინდა ცოტა ანალიზი შევთავაზოთ. მიუხედავად იმისა, რომ რუსეთი კვლავ ლიდერია და 2 მილიონ ბოთლამდე არის სხვაობა მეორე ადგილზე მყოფ უკრაინასთან, შეგვიძლია ვთქვათ, რომ რუსეთში ექსპორტი მაინც იყო შემცირებული. რა განაპირობა ეს, რა ცვლილებები იყო ამ 7 თვის განმავლობაში ბაზარზე? ეს უკავშირდება თუ რა იმ ერთგვარ გაურკვეველ პერიოდს, როცა 2-3 კვირის განმავლობაში ვთქვათ მეწარმეები არის ყველა ამ კონსულტ ინფორმირებული რას იზავდა რუსეთის ხელისუფლება, რა ჩამოაყალიბა სტატისტიკა ინფორმით, რაც დღეს შვიდთვის მონაცემები გვაქვს. ბატონო, მადლობა გითხრისთვის. რასაკვირველია, გარკვეული გავლენა იმ ცნობილ მოვლენებმა იქონია. რუსეთი გაზრდილია მხოლოდ 2%-ით, ანუ ძალიან მცირე მაჩვენებლით. ჩვენ პრინციპში ვფიქრობთ, რომ ამ ეტაპზე სტაბილურობა და შესაბამისად აი ესეთი მცირე ზრდა ჩვენ ტრადიციულ ბაზრებზე არის ასობით ნორმალური და მისაღები. ხოლო ვიხვით იმისთვის, რომ აი ორნიშნას ზრდა იყოს ესეთ ბაზრებზე, როგორც არის იგივე ამერიკის შეერთებული შტატები, სამხრეთ-აღმოსავლეთ აზია, ევროპა და ასე შემდეგ. თუმცა ამერიკის შეერთებულმა ათეული დატო, როგორც საექსპორტო ქვეყნების მეორე ადგილზეა. კი, ამ უკვე ათეულში შესული ამერიკის შეერთებული შტატები მეორე ადგილზეა. და როგორც თქვენ თვითონ აღნიშნეთ, 60%-იანი ზრდა წელს. ჩვენ ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ წელს მინიმუმ 50%-იანი ზრდით დავასრულებთ და 700,000 ბოთლზე მეტს მეტი გადავაკეთებთ. 388,000 ბოთლი ექსპორტირებული ხო პოლმონცები, რაც არის კარგი ზრდა იყო, თქვა ჩინეთს მიმართ, რომ რუსეთში 0%-იანი ზრდა გასაგებია, რომ იქ ისედაც ჭარბათაა, თქო 29 მილიონი ბოთლი ექსპორტირებული მეორე ადგილს რაღაც 24 მილიონი თურსებს, ხო? მაგრამ გამორჩეულად კარგი ზრდა იყო, თქო, ნუ ამერიკაში 60%-ი კარგია, მაგრამ მოცულობაში ის ხო ჩინეთშია საკმაოდ მაღალი მაჩვენებლები, ხო 4 მილიონი ბოთლზე მეტი ექსპორტირებული. ამ შემთხვევაში თქო თავად კომპანიები 253 კომპანია, რომელიც ეწევა ექსპორტს.
რამდენად კარგად ხედავენ აი ამ სიტუაციასაც, ანუ ქართული კომპანიები როგორ აღიქვამენ რეალურად არსებულ სიტუაციას ექსპორტის მიმართულებით ბაზრების კუთხით. Ну, ზოგადად თავისთავად ცხადია, რომ კომპანიებს უადვილდებათ ოპერირება იმ ბაზრებზე, სადაც ცნობადობა არის ძალიან მაღალი. აქედან გამომდინარე, ну, ისტორიულად ჩვენი ტრადიციული ქვეყნები არის ჩვენი ბაზრები. თუმცა მათ შორის ამ ცნობილი მოვლენების შემდეგ ბევრი კომპანია დაფიქრდა, ხდება რისკების გადაფასება და ნუ არის რამდენიმე კომპანია შემიძლია თქვა, რომელიც განსაკუთრებულ ასე ვთქვათ ძალისხმევას არის შურებს მაგალითად პროვინციის მიმართულებით, რომ რამენაირად მოხდეს აი ამ ტრადიციული ბაზრების მთლიანად ჩანაცვლება რასაკვირველი არა, მაგრამ გარკვეული წილის გადასროლა ასე ვთქვათ სხვა საექსპორტო ბაზრებზე. მონღოლეთში ჰქონდა 25%-იანი ზრდა, მე არ ვიცოდეთ მონღოლეთში ამდენი ბოთლოგინა თუ გაქონდა როდიდან ასე ვთქვათ იქ ანუ მონღოლეთში ხა რაოდენობაში არც ისე მნიშვნელოვანია რასაკვირველი. Ну, ივლისის მონაცემებით მე-15 პოზიციაზეა. კი, სვაჩურის მონღოლეთში ქონდა სულ ახლა ხან ძალიან ესეთი ცოტა თუ შეიძლება ითქვას გაურკვეველი სიტუაცია, როდესაც იქაურმა ერთ-ერთმა დისტრიბუტორმა ადგილობრივი კანონმდებლობის შესაბამისად დააპატენტა ჩვენი სავაჭრო, ჩვენი ადგილწარმოშობის დასახელებები. ამასთან დაკავშირებით მინდა მადლობა გადაუხადო პირველ რიგში იმ კომპანიას, რომელიც იქ ოპერირებს, რომელიც სათავეში ჩაუდგა თავისი რესურსით სასამართლო პროცესს პლუს საკპატენტს, რომელიც ინტელექტუალური რესურსით და იურიდიული ასე ვთქვათ მხარით მთლიანად დაგვეხმარა და მოვიგეთ იქ ეს პროცესი და ჩამოერთვა კინც მაგარული და საფერავი, რაც ამ და უცნაური მოგეჩვენოთ, ანუ საფერავი რადგანაც გადაწუდეს, რომ ჯიში, რომელიც შეიძლება მსოფლიოში გაშენდეს და კონდეს უფლება ატაროს ეს სახელი, რადგანაც გადაწყვიტეს ინტელექტუალურ საკუთრებად და პატენტების ხო, ნუ კი. თქვენ ახსენეთ, რომ ბევრი კომპანია დაფიქრდა. თქვენ უშუალოდ გაქვთ კომუნიკაცია და არის თუ არა რაიმე ფორმის თანამშრომლობა კერძო სექტორთან, რომ მათ შორის იყოს დახმარები, დახმარება სახელმწიფოს მხრიდან, არიან თუ არა რაღაცა საჭიროებების წინაშე, რომლითაც ისინი ბაზრების დივერსიფიკაციას გააკეთებენ. აი, რაზე არის ძირითადად შეთანხმებები, იმიტომ რომ სააგენტო თქვენ სამინისტრო აქტიურად მუშაობს ამა თუ იმ გამოფენაზე კომპანიებისთვის, თქვათ, გასვლის ხელშეწყობას და ასე შემდეგ. აი, ამ სტრუქტურაში როგორ შემოდიან და რა ფორმით ხდება თანამშრომლობა საიმსოდ, რომ ეს დივერსიფიკაცია, რომელიც ასე გვჭირდება, იყოს რეალურად რიცხვებში ასახული და მათი ბაზრების თქვათ მონაცემებზე ასახული. Ну, შემიძლია თქვათ, ხო, პირველი რაც უნდა თქვა, რომ ჩვენ ძალიან ჭირდება თანამშრომლობა კერძო სექტორთან. სამ ნაწილად შეიძლება დავუყოთ ეს ჩვენი ასე ვთქვათ მოღვაწეობა. პირველი, რაც თქვენ თქვით, ეს არის გამოფენები, სადაც დაახლოებით 9 ხევარს, მე-13 ხევარს სახელმწიფო, ანუ ინსტიტუტური სააგენტოს ბიუჯეტიდან იფარება დანარჩენი თვითონ კერძო კომპანიების მონაწილე კერძო კომპანიებს შორის ნაწილდება და ჩვეულებრივ მონაწილეთა რაოდენობის გათვალისწინებით არც ისე მაღალი თანხა გამოდის, თქვათ, ერთ მონაწილეზე. ეს რაც შეეხება გამოფენებს, გარდა ამისა, ჩვენ სტრატეგიულ ბაზრებზე გვყავს კონტრაქტორები, მარკეტინგული კომპანიები, რომლებიც აი ამ დარგის სპეციალისტები არიან, ასე ვთქვათ, და მუშაობენ მიზანმიმართულად ქართული ღვინის ცნობადობის ამაღლებაზე. ანუ შემიძლია ვთქვათ, გითხრათ სარაევოთ, ანუ მასტერ ვაინია დიდ ბრიტანეთში, ჯული პეტერსონი, რომელიც Mark Energy, ეს არის ცნობილი კომპანია ამერიკის შეერთებულ სტატებში, რომელიც ჩვენთან ერთად მუშაობს სამხრეთ საფრანგეთის ღვინოებზე, მის პორტფელშია კენეჯიოჰაში, იაპონიაში, ასევე მასტერ ვაინია ფრიდან გამომდინარე და გასული წლიდან გამომდინარე, სადაც თქვენ აქტიურად იყავით ბევრ ქვეყანაში წარმოდგენები. ჩვენ ბევრჯერ შევხვდრათ ამ სტუდიაში და გვისაუბრია, რომ ჯერ კიდევ ვიდრე იმისის მოვლენები იქნებოდა და რუსეთისაგან მორიგჯერზე თქვა ასე ცხადად დავნახოთ საფრთხეს, რომ მიდის მუშაობა ბაზრების დივერსიფიკაციისთვის და კიდევ უფრო მეტი ახალი ბაზრის გასაჩენად. აი თუ გაქვთ დაახლოებით დათვლილი ამ გამოფენების შედეგები, იმიტომ რომ ყველა გამოფენის შემდეგ გვამბობთ, რომ ეს არის გრძელვადიანი გეგმაში უნდა დავინახოთ ჩვენ აქედან შედეგი, იმიტომ რომ გამოფენის შემდეგ
შემდეგ არ შეიძლება რომ მეორე დღეს ვიღაც რამდენიმე კონტეინერს აგზავნოს. აი ამ სტატისტიკაში რა საერთო სურათში 7 თვის მონაცემი იქნება თუ ერთწლიანი თქვათ პერიოდი რო დავითვალოთ ივლისიდან ივლისის ჩათვლით, რანად იყო შედეგიანი ეს გამოფენები და ის კომუნიკაცია, რომელიც თქვენი და კერძო სექტორის ერთობლივი მუშაობით ამა თუ იმ ქვეყანაში შედგა? მე მგონი ციფრებში ჩანს ეს კერძოდ აი ამ პროცენტულ ნატობებში, რაც ჩვენს მიერ აღნიშნულ ბაზრებზე და თქვენს მიერ აღნიშნულ ბაზრებზე არის. ჩვენ გვინდა რასაკვირველია სურვილი არის რომ კიდევ უფრო მეტი მატება იყოს და ასე ვთქვათ გარღვევა მოხდეს, თუმცა ამას აქ რამოდენიმე შემოფერხებელი მიზეზი, მაგალითად ის სტაბილური ბაზრები, იმიტომაც არის სტაბილური რომ იქ ჩვეულებრივ აი ესეთი გაორმაგებები და გაოთხმაგებები ძალიან იშვიათი რაღაცა ყოველთვის ხო რაოდენობრივად ის ესეთი არის პროცენტულად იკლოს 15%-იანი ზრდა იქნებოდა რაღაცა ანუ ის რომ ქართული გვინდა თქვათ ახლა მაგალითად წავიდე ამერიკის შეერთებულ შტატების ბაზარს ქართული გვინის წილი 60%-ით გაიზარდა ანუ უფრო სწრაფად იზრდება ბევრად ვიდრე თვითონ ბაზარი ეს ბუნებრივია და ეს უკვე დადებითი ტენდენცია და ეს იმის მაჩვენებელია რომ აი ეს ჩვენი და კერძო სექტორის ასე ვთქვათ ძალისხმევა ყოველად არ არის და ყოველი არ არის. ჩვენ ძალიან დიდი იმედი გვაქვს რომ ამერიკის შეერთებულ შტატებში ვთქვათ 3-4-5 მილიონ ბოთლამდე ავალთ და აი სანამ ავალთ შევინარჩუნებთ წლიურ აი ესე დაახლოებით 50%-იან ზრდას, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. მიზნობრივად პერიოდი თქო 4-5 მილიონ ბოთლამდე შეიძლება რომ იყოს გასული ამერიკის აი რა დაახლოებით. Ну, აი უხეშად რომ ხავერ დაუთვალოთ წელს თუ გავიდა 700,000, რაც ფაქტიურად ძალიან დიდი იმედი გვაქვს. შემდეგ წელს უნდა გადავაჭარბოთ მილიონს. დაახლოებით 3-4 წელი ალბათ აჭირდება აი ამ ტემპით, თუმცა გვაქვს იმედები და აქ უკვე რამდენიმე კერძო კომპანია იჩენს ინტერესს რომ თვითონაც შემოვიდეს ასე ვთქვათ და თავისი რესურსებით იმუშაოს ამერიკის ბაზარზე და ჩვენ ვფიქრობთ რომ კიდევ უფრო სტრაფად არის შესაძლებელი. აი ცოტა ფოტიშვეკ აი ეს ნაწილი მინდა რომ გავაგრძელოთ და ჩემი წინა კითხვაც, რადგან გრძელვადაზე საუბრობთ, სახელმწიფოცაც ხარჯავს თანხებს, არ მინდა რომ ისე გამომივიდეს რომ რატო ხარჯავს პირიქით მნიშვნელოვანი არის, იმიტომ რომ ეს ბაზრები იმენ დიდია რომ მარკეტინგულად რომელიმე თქვა ცალკე აღებულ კომპანიას ძალიან გაუჭირდება იქ რომ თავისი კამპანია აწარმოოს, მაგრამ მეორეს ხო როდი შეგვეძლება დავითვალოთ რომ სახელმწიფოს დახარჯული თანხა როგორ თქვათ გადმოვიდა შემოსავლებში, სახელმწიფოს ეკონომიკაზე როგორ აისახა, რა შემოსავლები მოუტანა ამან, ანუ ხარჯი და შემოსავალი როდის გვექნება გასწორებული სუ მინიმუმ და სარგებელი ერთმანეთთან? არა, თუ გასწორებული, ანუ თუ პირდაპირ სტატისტიკას აღვიხურთ, ახლა რასაკვირველია თლად ესეც არ არის, მაგრამ ჩვენი ბიუჯეტი არის დაახლოებით მარკეტინგული წელს მაგალითად 6 მილიონი ლარი. ღვინის ექსპორტს წელს ველოდებით სადღაც 350 მილიონი დოლარის. ანუ თუ აი ამას გულისხმობთ, ამას რუსეთით რო გამოვაკლოთ, რომელიც თანხობრივად ნახევარია, ანუ წარმოიდგინეთ 7 მილიონი ლარი და აღვევით 150 მილიონი. 300 მილიონი? არა, ექსპორტს გულისხმობ. ექსპორტს გულისხმობ. ჯამური ექსპორტი, გასაგებია. ბატონო, ცალკე თუ არის ჩაშლილი თქვენ თუ გაქვთ ან შესაძლებელი თუ რამის გაკეთება, ამ 29 მილიონი ბოთლინა რომელიც რუსეთში გადის, რა შემოსავალი მივიღეთ და დანარჩენი ქვეყნებიდან, ან დანარჩენი 47 მილიონი მინუს 29 მილიონი ბოთლი, რა შემოსავალი მოსავალი, ანუ თქვენ რა დამატებული ღირებულებას ქნის ის ქვეყნები დანარჩენ? კი ბატონო, ჩვენ ეგეთი სტატისტიკაც აქვს, ვაკვირდებით, ყველაზე ძვირი ქართული ღვინო არის ყველაზე, ანუ ხო, ყველაზე ძვირი არის ამერიკაში. ანუ X-Works და ამას ლოგისტიკის ხარჯიც ემატება თავისთავად ისე. X-Works-ია ლაპარაკი, დაახლოებით ბოთში საშუალოდ $4 იხდიან ამერიკელები. საშუალო ფასი ქართული ღვინის საექსპორტო არის დაახლოებით 2.32 დოლარი ერთ ბოთში, აკაც 0.15 ამ ლაპარაკი. რაც შეეხება აი მთლიანად შემოსავლებში, თუ რაოდენობაში რუსეთის წილი 60-61%-ია, შემოსავლებში უფრო ნაკლებია, დაახლოებით 55. ანუ იმ წუთში ჩანს სურათი, რომ სხვა ბაზრები უფრო მეტ იხდიან. ერთ საშუალო ბოთზე გადათვლით.
ну აქ ხარ უხეშად შეიძლება ჩინეთის რუსეთის მსგავსად განვიხილოთ, იმიტომ რომ ჩვეულებრივია ეს ახალი ბაზრები და ჩინეთის პრინციპში მსოფლიოს ახალი ბაზარია, ვინის თვალსაზრისით არიან ეგრეთ წოდებული ამას entry level, ანუ შედარებით ეხლა სწავლობენ ვინოს, ეხლა ეჩვევიან იმას თუ რაში ითხოვ თქვა წარმოებელი ამ ზედმეტ ფასს, უნიკალურობაში, უნიკალურ ჯიშებში, უნიკალურ შეთავაზებში და ასე შემდეგ. როდესაც ეს ბაზარი პირველ რიგში ჩინეთგული ხო ცოტა გაიზრდება იგივე ღვინის განათლების კუთხი და განვითარდება, გასაგებია შედარებით ფასები თულია მუშაობა რომ აუცილებლად მიკროზონაში მოდის, ეს და იმიტომ ღირს 20 დოლარი და არ მოდის სხვა ზონაში და იმიტომ არის 2 დოლარი. აი რანგა მიკროზონება მოდი სტატისტიკის მიღმა, რა თქმა უნდა მომავალი წლის გეგმებზეც უნდა ვიკითხო და ამ სეზონის რთველზეც სამუშაოები უკვე დარწმუნებული რომ აქტიურ სამზადის მიდის. ministrმა თქვა გასული კვირის მიწურულს რომ წელსაც არ იქნება სუბსიდირება, როგორც ეს მიღებული იყო გაწყობა 20 მილიონი იქნება აკურა თუ გამოყოფილი რომ ისე როგორც შეშენდელი პრაქტიკის მსგავსად არ დარჩეს ჩაუბარებელი ყურძენი. რა მოცულობის მოსალოდები შეშენ რეკორდული წელი ქონდა წელს რა მონაცემები აქვს და როგორც ვთქვით წელს უკვე არის რეგისტრაცია მათ შორის აი ზონირების თქვათ მიხედვით რომ ჯიშები იყოს აღრიცხული ხოვენახების რეგისტრაციაზე. აი რა ხდება წინა რთელის წინა სამზადისი როგორი არის კახაცა და რატიაში უბრალოდ? კი ბატონო, დაახლოებით მოსალოდს რაც შეიძლება დაახლოებით იგივე ველოდებით 200-დან 250000 ტონამდე, ესე უხეში გათვლით, უფრო ზუსტად ნუ რამდენიმე კვირაში, ერთ-ერთ კვირაში გამოჩნდება. აა ჩარშანდელი რეკორდული მოსავალის გამო აა საკმაოდ მარაგები დაგროვდა ასე ვთქვათ კერძო კომპანიებში და ჩვენ გვაქვს მოლოდინი რომ შედარებით ნაკლები იქნება ალბათ წელს მოთხოვნა თავისუფალ ბაზარზე ყურძენზე, ყოველ შემთხვევაში თეთრს რაც შეეხება. ხო ეხლა მიუხედავად ყველაფრისა აბსოლუტურად ვეთანხმები ბატონ ლევანს მინისტრს რომ ჩვენ არ შევალთ ისე სუბსიდიაში, ანუ სუბსიდირებული რთველი არ იქნება. ხო რაც შეეხება ხა აკურა ახსენეთ თქვენ, პირველი რაც მინდა გამარტო რომ ამ ეტაპზე აკურა მოიპოვა ეს 20 მილიონი პირდაპირ შეზღუდვის უფლება, ანუ არანაირი გამოყოფა ბიუჯეტიდან სახელობის არ მომხდარა. შეშენდით ცხოვრებას რა ბედი ეწია, ანუ სახელმწიფოს უნდა შეესწყდეთ აი სქემა, თუ შეშენს დარჩა პირველი კითხვები აკურასთან დაკავშირებით, თუ სუბსიდირებაზე უარს ამბობს მთავრობა, მაშინ აი ეს 20 მილიონი რა ხმარდება, რა როლი აქვს ამას? ხო, ანუ კიდევ ერთხელ ვიძახებ, რა ეს 20 მილიონი თანხის გამოყოფა შეიძლება არ მომხდარა. ეს არის არ არსებობს უბრალოდ ესეთი პროცედურა, რომელიც ამას ეწოდება გამარტივებული შეხება, რომელიც უფლება მან უნდა წინასწარ მოიპოვოს, რომ საჭიროების შემთხვევაში თუ დაუდგა ესეთი საჭიროება, შემდეგ გამოიყენოს და უკვე აი ეს გარკვეული ბიუროკრატიული ასე ვთქვათ რაღაც ეტაპი გავალელი. ხო, ხო, უნდა რომ აიყიდო. ხო, ყურძენზე ტენდერს ვერ გამოაცხადოს, ბუნებრივია. რაც შეეხება ანუ შარშან დასეთყული ყურძენი ჩაიფარა ძირითადად, ეს იყო ახმეტის რაიონი და გურჯაანის რაიონიც ასევე მცირე რაოდენობით. აკურა მოქმედებს როგორც შპს, რეალურად მოქმედებს კი არ არის შპს, ის ასაწყობებს, ანუ ძირითადად სასპირტო მიმართულებით იყენებს ამ ყურძენს, ასაწყობებს ამ სპირტს, ეს სპირტი არის ყურძენის დამუშავების არის აქტივი, რომელიც მე შეიძლება გაყიდოს ასე თქვა თავისუფალ ბაზარზე და სრულად როგორც დამოუკიდებელ შპსს მოგება დარჩეს. ანუ შეიძლება ეწევა შარშანდელი შემდეგ ბიზნესს. თუმცა კატეგორიულად რაც არ ხდება და რასაც უხეშად უთქო უფლებას არ ადლებენ, ჩაერიოს თავისუფალ ბაზარზე და თავისუფლად ასე ვთქვათ მოახდინოს ყურძნის შეტყვება და ასე შემდეგ. ანუ აკურა ერევა მხოლოდ მაშინ, როდესაც ხდება ყურძნის ჭარბი რაოდენობა და არ ჩანს კერძო კომპანია, რომელიც ვთქვათ
იბარებს. ან არის შედარებით. რაც არის პირველ რიგში დაკავშირებული ხარისხთან. კი, მართლა. ბატონო, თქვენი ხარების რეგისტრაციის მეკავშირეთ, კითხეთ, აი ეს ეტაპი როგორ მიდის და რამდენად აუცილებელი არის რომ მათ შორის მევენახეებმა გაითვალისწინონ ეს რომ ვიდრე თქვა რთველი იქნება და ვიდრე ისინი ქარხნებთან იქნებიან, სანამ ჩააბარებენ ამ ყურძენს, რომ აუცილებლად ჰქონდეთ შესაბამისი დოკუმენტაცია მოწესრიგებული და ეს ხომ არ არის იგივე შემდეგი წესთვის სამზადისი, იმიტომ რომ ბერჯერ იყო მევენახეებისგანაც მეღვინეებისგანაც ნახსენები რომ ზონირებასთან დაკავშირებით არის პროცედურები ახლიდან გასავლელი საქართველოში და შეიძლება ამხრევაც ველოდოთ რომ რაღაცა ახლიდან მოხდეს ზონირება საქართველოში ვენახების ამ ეტაპზე პირველ რიგში რაც მინდა თქვა რომ ამ ეტაპზე უკვე არსებული მიკროზონების გადახრება არ იგეგმება ანუ არ არის ეს ამასთან დაკავშირებული წესრიგში არდგეს პირიქით რაიმე ახალი მიკროზონა თუ შემატება ანუ ახალი დაცული ადგილი წარმოშობა ну მაგალითად სულ ბოლო ეს არის ხაშმი რომელიც შეემატა შარშან ბოლნისიც უახლახან დარეგისტრირდა მაგალითად ასე ვთქვათ იგეგმება მაღრანის ქისი არის ეს განთქმული ვინო აი მისი რეგისტრაცია ახმეტის მწوانه შემდეგ ახოების საფერავი წარაფი და ასე შემდეგ ანუ კიდევ ერთხელ ხაზგასმით უნდა აღნიშნო რომ არსებულ მიკროზონების გადახედვა არანაირ კავშირში არ არის ამასთან შემდეგ რაც შეეხება თვითონ კადასტრს კადასტრი ეს არის საფუძველი თუ შეიძლება ითქვას რომელზეც და სოფლიო გამოცდილების მაგალითზე შემიძლია თქვა შენდება შემდეგ აი ეს დარგი და ყველაზე მნიშვნელოვანი რაც არის მიკვლევადობის ასე ვთქვათ პროცედურას უზრუნველყოფს. ანუ ფაქტიურად მარეგულირებელს ეძლევა საშუალება აიღოს ბოთლი ბაზარზე, დაიკითხოს ლოტის ნომერი და მიაკვლიოს ურძენს. აი ასეთ დონეზე შეიძლება ამ სისტემის აწყობა და ამ ყველაფრის საფუძველი როგორც გითხარით არის კადასტრი. პლუს რასაკვირველია იგივე აი ცნობილი ადგილწარმოშობების გაბევრება რო არ მოხდეს და ასე შემდეგ პირველ რიგში ფალსიფიცირება ცოტა ცუდი სიტყვაა იმიტომ რომ სიცხის სამართლის თანაშაულია და აქედან გამომდინარე ძალიან მნიშვნელოვანია ეს კადასტრი წელს პირველად ყვარლის რაიონში მთლიანად და გურჯაანის ნაწილში მოხდება ყურძნის ჩაბარება ჩვენს მიერ გაცემული ამონაწერების საფუძველზე რეესტრის ამონაწერის მსგავსი ანუ ცოტა უხეში შედარება რომ მოვახდინოთ თქვენი კი არის ფინა მაგრამ თუ რეესტრი არ ახართ და რეგისტრირებული ვერ არის ვერ კიდით ხო უხეშად აი დაახლოებით იგივე რაღაცა ეს ყურძენი სანამ თქვენი ასე ვთქვათ სარგებლობისთვის გნებავთ კი ბატონო მაგრამ როგორც კი კომერციული საქმიანობის დაწყებას აპირებთ გჭირდებათ აი ეს ამონაწერი რომ საერთოდ დასტურდება რომ ეს არის მართლა წყვალის რაიონის ში მდებარე ვენახებიდან მოწეული ყურძენი. და ეს ალბათნო გაითვალისწინე მევენახეებმა ვიდრე რთველი სეზონი კალენდარს ვერ ჩავხედოთ კი არის შემოდგომის ამი გარეთ ახლა ამ დროს მაგრამ ან წელსაც შეუბერთ იქნება штаბი ხო რომელიც უზრუნველყოფს კოორდინაციას კახეთში ანუ ეს სამზადისიც ალბათ კი ტრადიციულად შარშენდელებს გავსად თელავში ისევ იქნება штаბი აგვისტოს ბოლოს გეგმავთ штаბის გახსნას ზუსტ თარიღს დავაზუსტებთ ურძნის მომწიფების ასე ვთქვათ მომწიფებასთან ერთად წარმატებას გისურვებთ აუცილებლად შევხვდებით თვალი სეზონები და თვალი სეზონის აქტიურად ვიკონტაქტებთ მადლობა რომ ეყავით ჩვენთან ერთად ლევან მეხუძას ღონის ეროვნული სააგენტოს თავმჯდომარის მასპინძლობდით საქმე ინტელის ეთერში და მადლობა მას კიდევ ერთხელ სტუმრობისათვის ახლა სარეკლამო პაუზა გველოდება და გუშინ გამქვეყნებულ კიდევ ერთ სტატისტიკაზე ვისაუბრებთ ამჯერად ტურიზმის სექტორი იქნება საქმე ინტელის მთავარი სასაუბრო თემა ასე რომ დაგვალდოთ რამდენიმე ტიპს დაგვიბრუნდებით We'll be right back.
2019 წლის ივლისში საქართველოში 1,099,464 საერთაშორისო მოგზაური ვიზიტის შედგა. ზრდა კი წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით იყო 5.8%-იანი. ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ინფორმაციით, რუსეთის ბაზარზე პოზიციონირებისათვის ღონისძიებებმა შედეგი გამოიღო და მიუხედავად იმ პროპაგანდისა, რომელიც მომდინარეობს, ადამიანებს მაინც აქვთ იმის სურვილი, რომ საქართველოში ჩამოვიდნენ. როგორ აფასებს კერძო და საჯარო სექტორი ივლისის სტატისტიკას ტურიზმის მიმართულებით და როგორი არის წინასწარი პროგნოზები, ამაზე მარიამ ადამიანის სიუჟეტი უნდა ვნახოთ, რის შემდეგაც უკვე სტუმრებთან ერთად სტუდიაში გავაგრძელებთ საუბარს. 2019 წლის ივლისში საქართველოში საერთაშორისო მოგზაურების ვიზიტები 5.8%-ით, ტურისტული კი 1%-ით გაიზარდა. ასეთია ოფიციალური მონაცემები, რომელსაც ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაცია აქვეყნებს. პოზიტიური რიცხვები რეალურად იმის თქმის შესაძლებლობას გვაძლევს, რომ რუსული ტურისტული ემბარგოს მიუხედავად და იმ ფაქტის გათვალისწინებით, რომ ივლისში რუსეთიდან ვიზიტები 6.4%-ით შემცირდა, ტურიზმში ზრდა მაინც დაფიქსირდა. ყველაზე მეტი საერთაშორისო ვიზიტორი კი აზერბაიჯანიდან, რუსეთიდან, თურქეთიდან და სომხეთიდან შემოვიდა. როგორც კერძო სექტორი აღნიშნავს, ასეთ მაჩვენებლებს არ ელოდებოდნენ და მდგომარეობას გაცილებით პესიმისტურად აფასებდნენ, თუმცა კერძო სექტორის სტრატეგიამ და სახელმწიფოს ანტიკრიზისულმა გეგმამ, როგორც ჩანს, გაამართლა და შედეგიც დადო. პირველი რაც უნდა გააკეთოს სახელმწიფო ასევე კერძო სექტორმა, ეს არის შენარჩუნდეს ეს ციფრი და მხოლოდ ამის შემდგომ უნდა შევეცადოთ, რომ გავზარდოთ იმ ქვეყნებიდან ტურისტების რაოდენობა, რომლიდანაც უკვე დღეს სტატისტიკაში გვიფიქსირდება ციფრები. ესენია გერმანია, საფრანგეთი, ჩინეთი, არაბეთის გაერთიანებული საემიროები და სხვა. ამასთან, როგორც ახალი მონაცემები აჩვენებს, პოზიტიური ტენდენცია ნარჩუნდება ევროკავშირის ქვეყნებიდან, საიდანაც საქართველოში საერთაშორისო ვიზიტების ზრდის კუთხით გამოირჩეოდა გერმანია, საფრანგეთი, ლიტვა, ლატვია და პოლონეთი. ანუ ფაქტი არის ის, რომ მართალია რუსეთიდან ტურისტების ნაკადი შემცირდა, თუმცა ის ნაწილობრივ ჩანაცვლდა სხვა ბაზრებით. რუსეთის ბაზარს ძალიან დიდი წილი აქვს საქართველოს ტურისტულ ბაზარზე, რადგან მეხსენება თარეს მეზობელი ქვეყანა და მათ ძალიან სიამოვნით ჩვენთან ჩამოსვლა, ძალიან უყვართ ჩვენი მასპინძლობის გაზიარება, ასე რომ ვთქვა. თუმცა ჩვენ მუდმივად უნდა ვიყოთ მზად ახალი გამოწვევებისთვის, ახალი ბაზრებისთვის და უნდა გქონდეს გეგმა ორი, რომელიც დაგვეხმარება ესე ვთქვა უცხოელესი ქვეყნიდან ტურისტული ნაკადის შემცირების შემდეგ. ხო, მარტო მათზე ჩამოკიდებული ვერასდროს ვერ იქნებით და შესაბამისად უნდა მოვემზადოთ ახალი ბაზრების დაპყრობისთვის. რუსული ტურისტული ემბარგოს შემდეგ რა თქმა უნდა ცოტა ხანს იყო რაღაცა შიში შეკური მომენტი, მაგრამ მინდა ვთქვა, რომ ჩვენ ქონდა ასევე სხვა ბაზრებთანაც ხდომა, გვაქვს საკმაოდ კარგი ურთიერთობა როგორც ევროპასთან, ასევე აზიური ქვეყნებთანაც და ვიტყოდი, რომ შემცირებას ნამდვილად ვერ დავარქმევდით, მეტიც კი წინა წელთან შედარებით 60%-იანის და არის ჩვენთან სასტუმროში ტურისტების. რაც შეეხება ლარის კურსს, ტურიზმის სექტორის გარკვეული ნაწილი გაუფასურებას ტურისტების ნაკადის შემცირებას და ქვეყანაში არსებულ არასტაბილურ მდგომარეობას უკავშირებს, მიუხედავად იმ ფაქტისა, რომ რეალურად საერთაშორისო ტურისტების მაჩვენებლები არ შემცირებულა და პირიქით გაიზარდა კიდეც ქვეყანაში. რაც შეეხება ლარის კურსს, რა თქმა უნდა, ნუ ქვეყნის არასტაბილური მდგომარეობა აისახება ლარის კურსზე და ვფიქრობ, რომ გარკვეულწილად დასტაბილურდება მას შემდეგ, რაც არ შეექმნება ქვეყანას იმ უსაფრთხოების თქვათ პრობლემა, რომელიც დღეს სხვადასხვა ტურისტებს შორის იწვევს. იმიტომ რომ ეს ერთ-ერთი მომენტია, თუ რატომ არ ჩამოდიან ტურისტები ჩვენს ქვეყანაში, გონიათ რომ არ არის ეს ქვეყანა უსაფრთხო. ლარის კურსი რუსეთის ემბარგომდე სინარჩუნებდა ზრდის ტენდენციას და ასეთ სასახად შეიძლება ვერ დაუკავშიროთ, თუმცა შეიძლება ითქვას, რომ რაღაცზე გავლენას თავისთავად მოახდენთ. მარიამ ქრულიშვილის შეფასებით, ივლისში ტურისტული ვიზიტების 1%-ით ზრდა გულისხმობს იმას, რომ ზრდის ტემპი შემცირებულია, რაც იმას ნიშნავს, რომ შემცირებულია იმ ტურისტების რაოდენობა, რომლებიც ჩვენს ქვეყანაში შემოვიდნენ. თუმცა ამ ყველაფერში პოზიტიური მხარე არის ის, რომ მაინც გავიდა 1%-იანი ზრდის ტემპზე. ხოლო რომ არა რუსული სანქციები, ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ხელმძღვანელის გამარტებით ტურისტული ვიზიტების ორნიშნა ზრდას ვარაუდობდნენ. ჩვენ რასაც ვაკეთებთ, როგორც ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაცია, ეს არის კიდევ უფრო მეტად აქტიური კამპანიები, პროდუქტის განვითარება, სატრენინგო პროგრამა მაგალითად, რომელიც კიდევ უფრო მეტად აქტიურ ფაზაში შევიდა, განსაკუთრებით ისეთი მიმართულებებით, როგორიც არის გაყიდვების უნარჩვევები, მალაპარაკების უნარჩვევები, რა უნდა ჩინელ ტურისტებს, მაგალითად რა უნდა სპარსეთის ყურიდან ჩამოსულ ტურისტებს, იმისთვის, რომ კერძო სექტორს უფრო მეტად შეძლოთ და დავეხმაროთ იმაში, რომ მათი ბიზნესის არეალის გაფართოვდეს და უფრო სწორედ იცოდნენ, როგორი პროდუქტი უნდა შექმნან იმისთვის, რომ წარმატებული გაყიდვები განახორციელონ. ქვეყნის პოზიციონირება რუსეთში
ძალიან ხარისხობრივ დონეზე არის გაკეთებული, რაც ნიშნავს იმას, რომ ყველაფერი ის რაც გაკეთდა დღეს გვეხმარება იმაში, რომ მიუხედავად იმ პროპაგანდისა, რომელიც მიმდინარეობს აღნიშნულ ქვეყანაში, ადამიანებს მაინც აქვთ იმის სურვილი, რომ იმოგზაურონ ჩვენ ქვეყანაში. შესაბამისად, ბუნებრივია მნიშვნელოვნად ვაგრძელებთ იმ სამუშაოებს კერძო სექტორთან ერთად, რაც დაეხმარება ყველასთვის საქართველოს შემოვიდეს ტრადიციული, ისევე როგორც არატრადიციული ბაზრებიდან კიდე უფრო მეტი ტურისტი. გარდა ამისა, წინა კვირას TBC ბანკმა გამოაქვეყნა პროგნოზი, რომლის თანახმადაც ნავარაუდები იყო ტურისტების 5%-იანი ზრდა. ეს მაჩვენებელი კი, როგორც ხედავთ, ოფიციალურ სტატისტიკას დაემთხვა. ჩვენ ვითვალისწინებთ რამდენი შემოდის თვითმფრინავით, რამდენი შემოდის სამანქანო გზებით, ასევე ვითვალისწინებთ, რა თქმა უნდა, და გვაქვს გარკვეული დაშვებები, ანუ რამდენი შემცირდება, ასევე ვითვალისწინებთ სხვა ქვეყნების დინამიკას. და სხვა ქვეყნების დინამიკის ხრი ძალიან მნიშვნელოვანია, რომ იგივე მაგალითად 2019 ანუ წელს დაახლოებით პირველ კვარტალში ჩვენ არ ქონდა ტურიზმის ასე ვთქვათ დიდი ბუმი, რატო? იმიტომ რომ ორი ჩვენი ასევე მნიშვნელოვანი პარტნიორი, რომელიც არის თურქეთი და ირანი, ამ ქვეყნებს ჰქონდათ უარყოფითი ეფექტი. არა, ჩვენ ვფიქრობთ, რომ წლიურის დის დინამიკა უფრო გაუმჯობესდება, ანუ ივლისი ვთქვათ 5%-იანის და რო ავიღოთ, ჯერჯერობით ეს დათვლილი არ არის ბოლომდე და აი 5%-იანის და დოლარში გამოხატვით რო ავიღოთ უკვე ვალუტაში, ალბათ ივლისში ჯერ ეს არ იყო, შეიძლება ბოლო კვირებში იყო, თუმცა მთლიანად ივლისში ალბათ ეს არ იყო, თუმცა დინამიკა მზარდია და აი საბოლოო სცენარით ვფიქრობთ, რომ 5%-იანის და ის არის რასაც რაც მიღწევადია ბოლო 12 მომდენო 12 თვეში, ისე და ისე 2019-ში უფრო მაღალის და ასე რომ გაუარესებას არ ველოდებით. ეს ყველაფერი ნიშნავს იმას, რომ ავია ემბარგოს გამო რუსეთიდან ტურისტების კლების მიუხედავად საქართველოში ჯამური ვიზიტორების ზრდა შენარჩუნებულია. და სტუმრებთან ერთად მოგავაგზავნოთ საქმეინდელი სეთერი მაესთან მოიძებნა Travel Georgia-ს მართული პარტნიორი ნატალია ბახტაძის ეკოტურიზმის ასოციაციის კონსულტანტს მასპინძობს. მოგესალმებით და მადლობა ვის რომ ხარჩენთან. მოგესალმებით, დიდი მადლობა ანა დიმომშვიდობისა. გამარჯობა ნატა, დიდი მადლობა რომ მოგწანდით ჩვენთან ეთერში. პრინციპში ჩვენ ყველა ველოდებოდით ამ ციფრებს და ამ შეჯამებას, იმიტომ რომ იყო გარკვეული ბევრი ნეგატიური და პანიკური ასე თქვა და ტრაგიკული პროგნოზები, თუმცა მე მგონი გადავჭით და როგორ ფიქრობთ თქვენი მოლოდინი რამდენი გამართლდა ამ სტატისტიკურ მონაცემებთან დაკავშირებით? ხო, არა, მე მგონი რომ ის ასე ვთქვათ ისტერიკა, რაც თავიდან იყო, ცოტა გადაჭარბებული და გადამეტებული იყო, იმიტომ რომ გარდაფრენებისა, ანუ რუსეთის ბაზრიდან ყველაზე უფრო მეტი წილი შემოდის საზღვრიდან და მანქანებით კვეთენ საზღვარს და ისე მოგზაურობენ საქართველოში. ასევე მე ვიტყოდი რომ ვთქვათ თვითონ რუსეთს, იმიტომ რომ ვთქვათ სხვა ქვეყნებთან აქვს სავიზო მიმოსვლა და საქართველოში ეს პრობლემა არ აქვს. მე მგონია ის მარტივი გზა შვებულების არც ისე ადვილი დასათმობი იყო. და გარდა ამისა იყო არის აი ასევე ის ფაქტორიც, რომ თვითონ ტურისტები არაერთხელ ამბობდნენ და არაერთი განცხადება იყო რუსი ტურისტების მიერ, რომ საქართველოში მათ არანაირი საფრთხე არ ემუქრებათ. და შესაბამისად რუსმა ტურისტებმაც იაფი და შედარებით უფრო თქვა ჩემოთავა სხვა შესაძლებლობასთან უფრო იაფი ქვეყანა ტურისტულად მიმზიდველი არჩიეს. ჩვენ მაგზავლობის ფონზე 6% შემცირება რამდენად ფიქრობ რომ ადეკვატურია და შეიძლება თუ არა ეს მაგალითად მეტი ციფრიც ყოფილიყო? მე მგონი რომ იმ აგრძელებს რომ მოყოლოდა ვთქვათ ინტენსიური პროპაგანდა იმისი რომ რუსულ ბაზარზე რომ საშიშია ვთქვათ ყოფილიყო რაღაცა შემთხვევები უფრო უარყოფითი ეფექტი ექნებოდა, მაგრამ ჯამში საკმაოდ კარგად განვითარდა, მე ესე ვიტყოდი. როგორ ფიქრობთ მომავალს, ასე ვთქვათ, ზრდის ტენდენცია როგორ უნდა გავზარდოთ, რომელი ბაზრების ხარჯზე უნდა შევინარჩუნოთ თუ არა რუსეთი სხვადასხვა მარკეტინგული, ასე ვთქვათ, ფინანსური, ბიუჯეტური, ასე ვთქვათ, ხარჯების შედეგად? და მე მგონი რომ არა, და ძალიან მე მგონი რომ საქართველოს ტურიზმის ინდუსტრიას მიეცა უნიკალური შესაძლებლობა შედარებით ნაკლებად ტკივნეული გაკვეთილი იმისი რომ უნდა მოახდინა ბაზრების დივერსიფიცირება.
და არ უნდა კონდეს მხოლოდ ერთი ტიპის ტურიზმი განვითარებული და არ უნდა იყოს მხოლოდ ერთ ტურისტულ პაკეტზე ანუ თუნდაც 5%-ის დაშევინარჩუნეთ იმის დამსახურება რომ უკვე გარკვეულწილად ეს პროცესი მიდის დივერსიფიცირების რასაკვირველია ეხლა თუნდაც თქვათ იგივე გერმანული ბაზარი რომელიც ევროპულ ქვეყნებში შედარებით ყველაზე სწრაფად გაიზარდა მე არ შემიძლია რა გნიშნო ეხლა უკვე სამწუხაროდ არ არსებული წიგნის ეროვნული სააგენტოს წვლილი გერმანიაში ფრანკფურტის ბაზრობა იმდენად წარმატებული იყო და ქართული მწერლები იმდენად სწრაფად გახდნენ პოპულარულები გერმანიაში რომ ბუნებრივია მოინდომეს ანუ გერმანულ ბაზარზე უფრო ცნობადები გავხდით და ეს ITB-ზეც თქვა წელს იგრძნობოდა მარტში რომ ბევრად უფრო დიდი დაინტერესება არის საქართველოს მიმართ გერმანულ ბაზარზე ვიდრე აქამდე იყო. და კიდევ რა ქვეყნებიდან შეიძლება მოვიზიტო ტურისტები თუნდაც რომ მოკლე ვადაში მოვიზიტოთ ტურისტები და ეს დეფიციტი თუნდაც რუსი ტურისტების აღმოუფხრა. მე მგონი რომ ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო ბაზრები ეხლა ამ ეტაპზე რომლებიც თავის სპონტანურობით გამოირჩევიან ეს არის აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნები. იმიტომ რომ ვთქვათ ხა დასავლეთ ევროპის ქვეყნები ბევრად უფრო ესეთი ტრადიციული კონსერვატიული მიდგომა აქვს. ვთქვათ ვერო თუ ადრე ჯავშნიან, ვთქვათ ერთი წელით ადრე უკვე მზადებიან კატალოგები ერთი წელით ადრე უკვე მზადარებს ვთქვათ და შემდეგი სეზონისთვის. მაგრამ ეს აღმოსავლეთ ევროპის ბაზრები, სადაც არც თუ ისე ცუდი ეკონომიკური დინამიკა, ასე მე ვიტყოდ რომ სკანდინავიის ქვეყნები არის მეტნაკლებად აუთვისებელი. რომლებსაც ზუსტად ის საინტერესებს, რაც ჩვენ ქვეყანაში ძალიან საინტერესო, ეს არის ბიომრავალფეროვნება და ხელუხლებელი ბუნება, რომელთაც საქართველო მე ვიტყოდი რომ ერთ-ერთი გამორჩეული ქვეყანა არის კავკასიაში. და აი ეს ბაზრები შედარებით აუთვისებელია. ასევე ვთქვათ ანუ ოკეანეს მიღმა ამ შემთხვევაში კარგი იქნებოდა რომ ჩვენ კომპანიებს უფრო მრავალფეროვანი სამი ქვეყნის ტურები ქონოდა შეთავაზებაში იმიტომ რომ ხა მოგეხსენებათ რომ 13 საათი ფრინა ანუ თუ ფრინავში ხარ ხო აი შეიძლება მეტი ადგილის ნახო გინდათ ბატონო ამ პერიოდის განმავლობაში ჩვენ გავიგეთ განცხადებები ფრენების სუბსიდირებასთან დაკავშირებით ცესხების სუბსიდირებასთან დაკავშირებით რამდენად ფიქრობ რომ ეს ციფრები რაც გამოქვეყნდა არის იმისი საფუძველი რომ ჩვენი გადასახადებიდან კიდე ასე ვთქვათ ვაფინანსოთ ასეთი ტიპის ხარჯები მე ვთვლი რომ ეს აბსოლუტურად მავნე პრაქტიკა არის და მე ზუსტად ეს მიმართულება ანუ ტურიზმა უკვე შეიძლება ითქვას გადალახა სუბსიდირების ეტაპი და მე მგონი რომ ამ ეტაპზე ანუ საბაზრო ეკონომიკას თუ გაქვს იმის შესაძლებლობა ხარისხიანი პროდუქტი გაქვს და უნარი გაქვს რომ კარგად წარმოადგინო ბაზარზე გაყიდვის პრობლემა არ უნდა ქონდეს. თუმცა ეს გადაწყვეტილებები მართლდება იმით რომ აი კერძო სექტორში იყო ასეთი ტიპის მოთხოვნები. რამდენად ფიქრობ კერძო სექტორში დღეს არის ის სიტუაცია თუნდაც სასტუმროებში და სხვა ასე ვთქვათ ორგანიზაციებში რომ მათ ჭირდებოდეთ ცესხის სუბსიდირება და არ აქვს სხვა გამოსავალი რომ ჩაანაცვლონ თუნდაც ტურისტები. იცით რა არის, ანუ მე აქამდეც თქვიან, ეს იყო ჩვენთვის უნიკალური შანსი იმისი, რომ მიმხვდარიყავით რა შეცდომას უშვებთ. საქართველოს ტურისტული სექტორი ახლა არის გარდატეხის ადგილას. ან ჩვენ გავხდებით იაფიანი ქვეყანა, რომელიც მუდმივად მას ტურიზმზე ორიენტირებული, რომელიც მუდმივად აი ესე სუბსიდირებები თუნდა არსებობდეს, იმიტომ რომ უხარისხო პროდუქტია და რაღაც ეტაპზე ეს პროდუქტი აღარ გახდება აქტუალური. ან ჩვენ რაღაცას ვისწავლით ამ გაკვეთილიდან და თუნდაც ისინი რომლებიც მარტივს გზებს ეძებდნენ და რაოდენობებზე იყვნენ ორიენტირებული და გაუთვალისწინე ანუ მე ვიტყოდი რომ გაუაზრებლად აქვს თუნდაც ის სესხები აღებული ისწავლონ და შემდეგ უკვე იმის მაგრად რომ რაოდენობაში გაზარდონ უფრო მრავალფეროვანი და უფრო თქვათ ხარისხიანი გახადონ თავის პროდუქტი. და როგორ ფიქრობთ თუ ინის ინდუსტრია მისწავლა ასე თქვათ რუსული ცალსახად. მე ვიტყვი რომ ცალსახად ისწავლა, იმიტომ რომ
რა ვიცი, ალბათ გახსოვთ კიდევაც ღვინის გზის გაკეთება რომ დაიწყო. მაშინ იშვიათი იყო ხარისხიანი ღვინო და ძირითადი პრობლემა ზუსტად ეს იყო, რომ არ არის ადგილები, სადაც კარგ მომსახურებას მიიღებ, ხარისხიან ღვინოს მიიღებ, ინფორმაციული თვალსაზრისით. ღვინის ქვეყანაში ეს ყველაფერი იყო შეუძლებელი. კი, ფაქტია. და ეხლა ძალიან პოზიტიური ესა გვაქვს რა ქვია, იმიტომ რომ მაშინ როდესაც ანუ ესეთ მასიური გატანა აღარ იყო, აღარ ხდებოდა ქართული ღვინის, თვითონ ქართველებმა იფიქრეს, რომ შეიძლება არა მარტო ვთქვათ რაოდენობაზე, არამედ ხარისხზე და დამატებით მომსახურებაზე გახდნენ ორიენტირებულები და ეს ტენდენცია არის მარტო არა მარტო კახეთში, არამედ აჭარაშიც არაჩვეულებრივი ღვინის ბარდებია უკვე შიდა ქართლი, ქვემო ქართლი, ანუ უკვე ნელ-ნელა ექსპანსია ხდება გეოგრაფიული, რაც მე ძალიან მახარებს. და როგორ ფიქრობ რამდენად შეცდომაზე ვისწავლეთ ამჯერად ტურიზმის ინდუსტრიის წარმომადგენლები? მე მგონი რომ განსაკუთრებით სანაპირო ზოლზე ეს საკმაოდ შემაშინებელი იყო ადგილობრივი და ნუ კერძო სექტორისთვის. რასაკვირველია, რაღაცა პროცენტი ამისგან გამოიტანს, თქვათ, საკუთარ აზრიდან გამომდინარე შეცვლის რაღაცას. ნაცნობი მესმის სხვადასხვა აზრები, რომ ბათუმი წელს სარიელია, თუმცა არიან ადამიანები, რომლებიც არ უნდა არაპირიქით ტურისტებით არის სავსე, მაგრამ სიცარიელის ასე ვთქვათ ფონზე, როცა სასტუმრობი ფასებს არაკლებენ და არანაირია ასე ვთქვათ ლავირება არ ხდება, რაც საფასო პოლიტიკის სპეციალური შემოთავაზებების ამ შემთხვევაში რამდენად რეალური სურათია, თუ უბრალოდ არაადეკვატური მენეჯმენტი გვაქვს კრიზისულ მდგომარეობიდან გამოსვლის პირობებში? იცით რა, მე მგონი რომ ბათუმი შეიძლება ადრე თუ გვიან დაცარიელდეს, მაგრამ არა იმიტომ რომ რაღაცა კონკრეტული ემბარგო არის, არამედ იმიტომ რომ არ ხდება დამატებითი მომსახურებების განვითარება. ანუ იქ როდესაც თქვათ კლიმატურმა პირობებმა ისე შეიძლება ხელი არ შეგიწყოს როგორც თქვათ სხვა ზღვის კურორტებზე, ანუ სხვა ქვეყნებში, სადაც თქვათ შეიძლება 10 დღეში 8 დღე წვიმდეს და როდესაც იცი რომ ეს შეიძლება იყოს რაღაცა ამდენი წელია საქართველოს ტურიზმი ვითარდება, სულ ცოტა რაღაცა იმ 8 დღის განმავლობაში რა დამატებითი შეთავაზება შეიძლება ქონდეს ტურისტს, მინიმუმ ეს მაინც უნდა იყოს. ეს აღსანიშნავია, რომ ტურისტების დასთან ერთად ასე ვთქვათ ტენდენციები შეცვალა. ადრე თბილისი, ბათუმი იყო მთავარი ტურისტული მიმართულება, დღეს მე მგონი გადანაწილდა და თვითონ რეგიონებს შორისაც კონკურენტუნარიანობა მნიშვნელოვანი გახდა. გასაკვირველია, ანუ ვერ შევადარებ თქვათ 10 წლის, თუნდაც 5 წლის წინა და მდგომარეობას. ნელ-ნელა ვითარდება ისეთი ადგილები, სადაც აქამდე წარმოუდგენელი იყო იმაზე ფიქრი, რომ აქ საერთოდ ტურისტი მოვიდო და დარჩება და მე ძალიან მიხარია, რომ განსაკუთრებით სწრაფად ვითარდება სოფლებში, სხვადასხვა სოფლებში ლოკაციები და თუნდაც ის რა, როგორც ისეთ ლაკმუსის ქაღალდია რა, რას ნიშნავს ხარისხიანი და დამატებითი, ანუ კარგი მომსახურება, როდესაც თუნდაც ისეთ სოფლში მაგალითად როგორც სნო იყო, ან როგორც ჯუთა არის, ხო? როგორც კი რაღაცა მომსახურებას გააჩენ, ეგრევე იწება მოკლედ ეს როგორც ხო ტურისტული ადგილის განვითარება. მეთანხმებით, ძალიან დიდი მადლობა თურისტების გამოსამწუხაროდ ჩვენ ვერ გავაგზავნებთ საინტერესო საუბარს, თუმცა მომავალ სეზონზე ეს შესაძლებელი იქნება ყვა. მე გემშვიდობებით უკვე შემდეგ სეზონამდე ტურიზმის რუბრიკით. მადლობა მაიას და მისტომარ საინტერესო საუბრისთვის, ნატალია ბახტაძის ეკოტურიზმის ასოციაციის კონსულტანტს მოსმისლობით. ყოველდღიურ რაზე შეხვდებით ერთმანეთს და პირველზე.